წარმატებულ და საქმიან დილას 28 სექტემბერს დავაპიროზე BMG-ს ეთერებით ვიწყებთ. კონკურენციის შესახებ კანონში შესატანით ცვლილებები შესახებ განხილვა შედგა. საჯარო რეესტრში საფრთხის შემცველი საქმიანობის კომპანიების რეგისტრაცია დაიწყო. ნავთობისა და გაზის კორპორაცია თბოსადგური გარდაბანი 2-ის მშენებლობაში წელს $120 მილიონ მეტ ინვესტიციას გეგმავს. ელექტრონული მუსიკის ფესტივალი ჯემფესტი ადგილს ამყოფელს იცვლის და 2019-ში იურმალაში ჩატარდება. 1 ოქტომბრიდან ქვეყანაში დიზელის საწვავის ახალი სტანდარტი ამოქმედდება. ტრანსპორტში უბილეთო მგზავრობაზე რეაგირების გამკაცრებაა დაგეგმილი. საქართველოს საფონდო ბირჟიდან კი 19 კომპანია მოიხსნა. ყავის ქარხანა კაფსულო წლის ბოლომდე უნდა გაიხსნას. და ბაღებში კარაქის ნაცვლად იაფასიანის სპრედის შეტანის ფაქტებზე მეწარმეა დაკავებული. კიდევ ერთხელ დილა მშვიდობისა საინტერესო ამბებით და საქმიანი დილით ვიწყებთ BMG-ს დღევანდელ სატელევიზიო ეთერებს ბექა ბაციკაძესთან ერთად გიორგი ორშაბათიდან დაგვიბრუნდება და ვიდრე ტრადიციული დუეტით მოგესალმებოდეთ კვირის შესაჯამებლად საფინანსო სექტორში მიმდინარე მოვლენებს უნდა გადავავლოთ თვალე. ორშაბათიდან ანუ 1 ოქტომბრიდან გაითვალისწინეთ რომ ზუსტად ერთი თვეა დარჩენილი იქამდე ვიდრე სესხის აღების მსურველებს ახალი გარემოებების გათვალისწინება და სესხის დამტკიცებისათვის ახალი მოთხოვნების დაკმაყოფილება დაგჭირდებათ. ბრძანება რომელიც ძალაში 1 ნოემბერს შევა სესხების გაცემისას დამატებით შეზღუდვებს აწესებს. პირველი ეს არის იპოთეკაზე წესდება მაქსიმუმ 15 წლიანი ლიმიტი. უძრავი ქონებით უზრუნველყოფილი სამომხმარებლო სესხი კი მაქსიმუმ 10 წლიანი შეიძლება იყოს. ავტოსესხი მაქსიმუმ 6 წელზე შეიძლება გაიცემოდეს და ნებისმიერი ტიპის სესხის ხანგრძლივობა 4 წელს არ უნდა აჭარბებდეს. ეროვნული ბანკის პროექტის მიხედვით განსაზღვრული 6 საშემოსავლო საფეხური წარმოდგენილია კოეფიციენტები არაჰეჯირებული მსესხებლებისთვის. რაც შეეხება ამ 6 საფეხურს, საშემოსავლო საფეხურს ეროვნულ ბანკში თემაზე მუშაობა გრძელდება და ის შესაძლოა მცირედით დაკორექტირდეს. რა გავლენა ექნება ეროვნული ბანკის ახალ რეგულაციებს ეკონომიკაზე, მოსახლეობაზე და ბიზნესზე ამ თემაზე საქმიანი დილის ბოლო ბლოკში სტუმრებთან ერთად გავაგზავნებთ საუბარს. ბევრი საინტერესო სტუმარი გვეყოლებოდა და საინტერესო თემებსაც გავშლით, თუმცა მიკროსაფინანსო ორგანიზაციების შემდეგ უკვე ბანკების ასოციაციის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელი გამოეხმაურა ამ თემას. ეროვნული ბანკის რეგულაციები მან საკმაოდ მკაცრად მიიჩნია. ალექსანდრე ძნელაძე ამბობს, რომ სების ახალი დებულება, რომელიც ძალაში ნოემბერში უნდა შევიდეს, ფუნდამენტურად ცვლის ფიზიკური პირების დაკრედიტების წესს. მისივე თქმით, საბანკო სექტორი მოლოდინიან, რომ მნიშვნელოვნად შემცირდეს საკრედიტო რესურსი და სამომხმარებლო პორტფელი. თუმცა საკითხზე სექტორს ეროვნულ ბანკთან უკვე ჰქონდა ძნელაძის განცხადებით ამ თემაზე კონსულტაციები და ის ამბობს, რომ მსჯელობა კიდევ გაგრძელდება. არსებული დებულება ფუნდამენტურად ცვლის ფიზიკური პირების დაკრედიტების წესს. აქედან გამომდინარე ვადებიც იყო განხილული რა ვადებში უნდა შევიდეს ეს რეგულაცია ძალაში. ასევე მნიშვნელოვანია ის საკითხი, რომ მოლოდინები ყოფილიყო შეჯერებული ეროვნულ ბანკთან. იქიდან გამომდინარე, რომ საბანკო სექტორის მოლოდინები უკანასკნელი რედაქციით იმ დებულების, რაც გვაქვს ჩვენ, გამოიწვევს საკრედიტო რესურსზე მნიშვნელოვნად ხელმისაწვდომობის მნიშვნელოვნად კლებას და ასევე სამომხმარებლო პორტფელის შემცირებას. ფიზიკური პირების დაკრედიტების ახალ წესზე ვახტანგ ბუცხიკიძემ გააკეთა კომენტარი. TBC ბანკის გენერალური დირექტორი ამბობს, რომ მომდევნო 2 კვირის განმავლობაში სამუშაო პროცესი გაგრძელდება. მისი თქმით, საკრედიტო პორტფელის ზრდა 15%-ზე უნდა იყოს. ჩვენი შეთავაზება არის ლოგიკური იმასთან დაკავშირებით, რომ ზრდა უნდა იყოს ისეთი, რაც რა თქმა უნდა მისაღებია და ალბათ ჩვენ მოვიაზრებთ, რომ ზრდა უნდა იყოს
საკრედიტო პორტფელიებში თლიანად საბანკო სექტორი 15%-ის ფარგლებში ისე რომ არ მოხდეს გადახურება და ეს ლოგიკურია და ესეც უნდა იყოს და შესაბამისად ეს რეგულაციები რაც ჩემო უნდა იყოს იმის ფარგლებში რომ ამ შეუწყოს დაახლოებით 15%-ის საბანკო სექტორმა რომ მიაღწიოს 15%-იან ზრდას. ამ მუშაჯგუფის ფარგლებში სწორედ ამ კონკრეტიკაზე იქნება საუბარი. მთავარი მიზანი ანუ ჩემი აზრით შეხვედრის მიზანი იყო ის რომ საბანკო სექტორმა გაიზარდოს დაახლოებით 15%-ის ფარგლებში, რა ფარგლებში უნდა მოხდეს რეგულაციები. ამ თემას კიდევ დაუბრუნდებით და ახლა ტურიზმი, საიდან მიღებული შემოსავლითაც საქართველოს მსოფლიოში 151 ქვეყანას შორის 79 ადგილზეა. მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის მონაცემებით, ქვეყანამ გასულ წელს ტურიზმიდან 2 მილიარდ 700 მილიონი დოლარის შემოსავალი მიიღო. ტურიზმიდან მიღებული შემოსავლით მსოფლიოში პირველ ადგილს შეერთებული შტატები იკავებს და მისი შემოსავალი 210 მილიარდ 700 მილიონი დოლარი გახლდათ. 2017 წელს შტატებს 75 მილიონ 900 ტურისტი სტუმრობდა ტურიზმიდან მიღებული შემოსავლით კი მსოფლიოში მეორე ადგილზე ესპანეთია 68 მილიარდი დოლარით და მან ერთ წელსში 81 მილიონ 800 ტურისტს უმასპინძლა. მესამე ადგილს კი საფრანგეთი იკავებს 60 მილიარდ 700 მილიონი დოლარის შემოსავლით და 86 მილიონ 900 ტურისტით. მეოთხე ადგილზე ტაილანდი განთავსდა, რომელმაც ერთ წელიწადში ტურიზმიდან 57.9 მილიარდი დოლარის შემოსავალი მიიღო. ხუთეულს კი როგორც ახლა ეკრანზეც ხედავთ, გაერთიანებული სამეფო ასრულებს 51 მილიარდ 200 მილიონი დოლარით. წლის 8 თვეში საქართველოს ტურიზმიდან 2.23 მილიარდი შემოსავალი მიიღო, აქედან ყველაზე მეტი შემოსავალი აგვისტოში დაფიქსირდა და მან 451 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდს 47 მილიონი დოლარით 12%-ით აღემატება. გასული წლის აგვისტოში საქართველოს ტურიზმიდან 394 მილიონი დოლარი შემოსავალი მიიღო. წლის განმავლობაში ტურიზმიდან მიღებული შემოსავალი ყველაზე მეტად აპრილში გაიზარდა, როდესაც ზრდამ 33.4% შეადგინა. ევროპის რეგიონებში, რომელიც 58 ქვეყნის მონაცემს აერთიანებს, საქართველოს მიღებული შემოსავლით არის 30 ადგილზე. 2016 წელს კი ჩვენმა ქვეყანამ ტურიზმიდან 2 მილიარდ 160 მილიონი დოლარის შემოსავალი ნახა. 2010-ში ეს თანხა იყო 659 მილიონი დოლარის მოცულობის. მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის წლიური ანგარიშის მიხედვით, გასული წელი მსოფლიო ტურიზმის სექტორისათვის საკმაოდ პოზიტიური იყო და 2017 წელს 2010 წლის შემდეგ მსოფლიოს ტურისტების რაოდენობა ყველაზე მეტად გაიზარდა. გლობალურად საერთაშორისო ვიზიტების რაოდენობა 7%-ით არის გაზრდილი, ტურიზმიდან მიღებული შემოსავალი კი 5%-ით და ტრილიონ 300 მილიარდ დოლარს გადააჭერბა. მსოფლიოში ტურისტების რაოდენობით პირველ ადგილზე საფრანგეთი რჩება, მას ესპანეთი მოსდევს და შემდეგ არის უკვე შეერთებული შტატებიც. ამერიკის შეერთებულ შტატებში ტურისტების რაოდენობა გასულ წელს 3.8%-ით შემცირდა, მიუხედავად ამისა, ტურიზმიდან მიღებული შემოსავალი გაიზარდა 1.9%-ით. ტურისტული დანახარჯების 40% ევროპაზე მოდის, ანგარიშის მიხედვით დანახარჯების ყველაზე დიდი წილი ჩინელ ტურისტებზე მოდის, რომლებიც მოგზაურობაზე 258 მილიარდ დოლარზე მეტი დახარჯეს. მეორე ადგილზე დანახარჯების მიხედვით ამერიკელი ტურისტები არიან, რომლებმაც წლიურად 135 მილიარდზე მეტი დახარჯეს მოგზაურობაზე. ასევე მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის მონაცემებით იმ ქვეყნებს შორის, სადაც ტურისტების რაოდენობა ყველაზე მეტად გაიზარდა, საქართველოს მეოთხე ადგილზეა, ეგვიპტის, ვიეტნამის და ტოგოს შემდეგ. ამ მონაცემებზე ჩვენ ვისაუბრეთ, ჩავშალეთ კიდეც, სხვათა შორის საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ცნობით, თითო ვიზიტისა საშუალო დანახარჯი საქართველოში არის 1144 ლარი. ეს ბევრი არ არის, მაგრამ შეგვიძლია უბრალოდ მონაცემებს გავიცნოთ. ამ წლის მეორე კვარტალის მონაცემებით დანახარჯების ყველაზე დიდი წილი მოდიოდა საკვებზე და სასმელზე, მთლიანი ჯამური დანახარჯის 27% შეადგენდა. განთავსების საშუალებები კი 22.1% იყო. მეზობელი ქვეყნებიდან რუსეთის რეზიდენტი ვიზიტები ყველაზე მაღალი საშუალო დანახარჯით გამოირჩეოდნენ. დაახლოებით 1253 ლარამდე ხარჯავდა თითო რუსი ტურისტი. მას მოსდევს თურქეთი 865 ლარიანი დანახარჯი, სომხეთი 578 ლარის ხარჯით, აზერბაიჯანი 359 ლარი. ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნების რეზიდენტები საქართველოში საშუალოდ 2049 ლარს ხარჯავდნენ. დანარჩენი ევროპის წარმომადგენლები კი 2726 ლარს, ხოლო სხვა ქვეყნების წარმომადგენლები 2653-ს. აი ამაზე ამბობენ ხოლმე ხარისხენი და უფრო მხარჯველი
ტურისტები, როდესაც ქვეყნების მიხედვით ხდება ამ შემთხვევაში განსხვავებების დაფიქსირება და შედარება. ცხადია ეს მნიშვნელოვანია, მით უმეტეს ამერიკის მაგალითზე ვისაც შეუმცირდა რაოდენობა, მაგრამ დანახარჯები ტურისტების გაზრდილია იქ. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში ტურიზმიდან მიღებული შემოსავალი სხვა ქვეყნებთან შედარებით მაღალი არ არის, ქვეყნის მთლიან შიდა პროდუქტში მისი წილი 15%-ს აღემატება, 2016 წელს ეს მონაცემი იყო, მონტენეგროში ეს მაჩვენებელი 21%-ს აღემატება, ხორვატიაში 19%-ს, მთლიან შიდა პროდუქტში ტურიზმის წილით საქართველოს უსწრებს მაგალითად საბერძნეთს, სადაც ეს მაჩვენებელი 8%-ზე დაბალია. ბექამ, ბევრი ქვეყნის შემთხვევაში და საქართველოსაც ძალიან მნიშვნელოვანია ტურიზმიდან მიღებული შემოსავალი. არსებობენ ისეთი ქვეყნები, სადაც ეკონომიკური აქტიურობიდან გამომდინარე შესაძლოა პოტენციურ და პროცენტულ მაჩვენებლებში განსაკუთრებულად შთამბეჭდავ წილობრივ მონაცემებს არ დებდეს ტურიზმიდან შემოსავალი, მაგრამ არსებობენ ისეთი ქალაქები, სოფლები, რომელთა შესახებაც მხოლოდ ტურისტული ინტერესის გამო ვიცით საერთოდ რამე. გინახავთ სოფელი, რომელიც თვითგადარჩენის გზებს ეძებს და ამას ამ გამოსავალს ტურიზმში ხედავთ. ადგილი, რომელიც უცხო თვალისთვის ამოთხია და რომლის სილამაზეც ნებისმიერ სტუმარს სუნთქვაში აკრებინებს. ასეთი ადგილები საქართველოშიც ბევრია, მაგრამ ამჯერად სულ სხვა ისტორია გვაქვს თქვენთვის. ისტორია, რომელიც პრაქტიკულად დაცლილი და მიტოვებული ულამაზესი ადგილისათვის გადარჩენის სიცოცხლის გახანგრძლივების შესაძლებლობა ტურიზმში ნახეს. შვეიცარიაში უნდა გამოგზაუროთ. კორიპოს პატარა მთაგორიანი სოფელი შვეიცარიის სამხრეთით მდებარე ვერზასკას ხეობის მწვანე ფერდობებზე ქაოსურად არის შეფენილი. მიუხედავად იმისა, რომ თუ ვინმე სამოთხე წარმოუდგენია, ამაზე ლამაზ კადრებს ფანტაზია ალბათ ვერ გაწუდება, აქაურები მძიმე რეალობის წინაშე დგანან. ერთ დროს წარმატებული ფერმერული საზოგადოება 300-მდე მოსახლით ახლა მხოლოდ 12 ადამიანს ითვლის, 12-დან 11 საპენსიო ასაკს უკვე გაცდა. ერთადერთი ეკონომიკური აქტივობა ამ პატარა სოფელში ადგილობრივი უბრალო რესტორანია. შვეიცარიის ამ იტალიურად მოსაუბრე ნაწილში ფიქალის ქვის სახურავებიანი სახლები ადგილობრივი გრანიტით არის აშენებული და საუკუნეების განმავლობაში ხელუხლებელი რჩება. მოჩვენებათა ქალაქის სტატუსამდე კი ერთი ნაბიჯია. თუმცა ყველაფერი დაკარგული არ არის. ადგილობრივმა ფონდმა ფონდაზიონე კორიპო 1975-მა სოფლის გადარჩენის გზას მიაგნო. კორიპოს აქვს პოტენციალი, რომ ქვეყნის პირველი ალბერგო დი ფუეზე, ანუ გაფანტული სასტუმრო გახდეს. იმ მოდელის მიხედვით, რომელსაც იტალიაში უკვე დიდი ხანია და თანაც წარმატებით იყენებენ, სოფელში მდებარე 70 ფიქალი სახურავიანი სახლიდან 30 კოტეჯებად და სასტუმროს ოთახებად გადააკეთებენ. სტუმრებსაც ბევრს მიიღებენ და ვიზიტორები ტიკინოს სოფლის ატმოსფეროს ნაწილი გახდებიან. განახლების სამსაფეხურიანი გეგმისთვის საჭირო 6,5 მილიონი დოლარი შესაგროვებლად ჯერ მხოლოდ სტარტის პირველი ხაზი გადაიკვეთა. აგვისტოში 2,700,000 დოლარი შემოწირულობებით და საბანკო სესხით შეგროვდა. პროექტმა გასულ წელს შვეიცარიის სასტუმროებისა და რესტორნების ასოციაციის პრიზიც მოიგო, მაგრამ ახლა გამოწვევა საჭირო ფინანსებზე მეტად ადამიანებია. ვინ უმასპინძლებს ტურისტებს, ვინ უერთგულებს ვერზასკას ხეობის მწვანე ფერდობზე შეფენილ სოფელს, რომელსაც მოჩვენებათა ქალაქის სტატუსამდე ერთი ნაბიჯი დარჩა. შაბათკვირა კი მოდის, მაგრამ შვეიცარიაში ხვალდილით ამ კადრებით დატკბობას ვიდრე გადაწყვეტდეთ, სამუშაო და საქმიანი დღე გვაქვს წინ და დილის ეთერში ყოფნის ამ შანსს მეც გამოვიყენებ, მით უმეტეს ევრო 2024-ის მასპინძელი ქვეყანა უკვე ცნობილია, თუ ჯერ არ იცით. მოდით ნახოთ, როგორ წარადგინეს თავი თურქეთმა და გერმანიამ, რომლებიც იბრძოდნენ ევრო 2024-ის მასპინძლობისთვის. It's about more than the game, about more than the result. It's about the way of life. Young and old alike, in a land bridging continents, from dusk till dawn, breathing and being born into this game. The game bridging cultures, generations, inspiring millions, igniting souls, keeping us alive. It's the world to us. In football, we find the common ground.
To achieve our biggest dream, we selected 10 cutting-edge stadiums from 37, which were constructed in the last decade. Thanks to large number of skyboxes and hospitality seats, we offer maximized revenue streams for UEFA. ასე შესთავაზა FIFA-ს თურქეთმა თავი, ეს არ იყო სრული ვიდეო, თუმცა ძირითადი აქცენტი კეთდებოდა იმაზე, რომ თურქეთი ფეხბურთით ცხოვრობს და ისინი მზად არიან ამ ჩემპიონატის მასპინძლობისთვის, we are ready, ბოლოს ეს მთავრდებოდა. ეს ვიდეო ნახოთ პრინციპში გერმანიის წარდგენაც, რომლებიც ასევე იბრძოდნენ UEFA-ს Euro 2024-ის მასპინძლობისთვის. Ласкаво просимо до Гамбурга! Добре дошли в Берлин! ეს ხო გერმანელების შეთავაზებული ვიდეო, აქცენტი ამ გაკეთდა ბოლოს იმაზე, რომ თუ გერმანიაში ჩატარდება ევროპის ჩემპიონატი, გამარჯვებული იქნება ფეხბურთი. იმისთვის, რომ ჩემპიონატის ჩატარების უფლება მიენიჭებინათ, კომიტეტის წევრებმა გერმანია და თურქეთი რამდენიმე კრიტერიუმის მიხედვით შეაფასეს, საკუთოდ ვიდეოზე რა თქმა უნდა, არ იყო საუბარი და მხოლოდ ვიდეოთი არჩეოდა კანდიდატები. ეს კრიტერიუმებია საფეხბურთო ტურნირების ორგანიზების გამოცდილება, რომელ ქვეყანას აქვს ამ ტიპის ტურნირების ორგანიზების მეტი გამოცდილება, რა თქმა უნდა, გერმანიაში გაიმართა მსოფლიო ჩემპიონატები 74 წელს, 2006 წლებში, ევროპის ჩემპიონატი კი 1998 წელს, ასევე მსოფლიო ჩემპიონატი ქალთა ფეხბურთში 2011 წელს. ამ მხრივ თურქეთის გამოცდილება ძალიან მწირია, აქ 2013 წელს ახალგაზრდული ნაკრებების მსოფლიო ჩემპიონატი შედგა. 5 წლის წინანდელი გამოცდილება თურქეთისთვის საკმარისი არ აღმოჩნდა და ამ რბოლაში გამარჯვება გერმანიას დარჩა 2024 წელს ტურნირის მასპინძელი ქვეყანა სწორედ გერმანია იქნება კონკურენტი თურქეთი 12 ხმით 4-ის წინააღმდეგ დამარცხებულია. Euro 2024-ის მასპინძლობისთვის გერმანიამ 10 ქალაქი შეარჩია, ეს ქალაქებია ბერლინი, მიუნხენი, დორტმუნდი, გელზენკინხენი, შტუტგარტი, ჰამბურგი, დიუსელდორფი, კიოლნი, ლაიფციგი და ფრანკფურტი. მეზობელ თურქეთს გერმანია ფაქტია ინფრასტრუქტურული გამართულობით აჯობა. UEFA-ს კომისიამ გერმანიის 10-ვე სტადიონს მაღალი შეფასება მისცა. მეორეს მხრივ გერმანია ევროპის ცენტრში მდებარეობს და სხვა ქვეყნების გულშემატკივრებს ყველა მატჩში დასასრებად ნაკლები გზის გავლა მოუწევთ. ამასთან იაფიც დაუჯდება. თუმცა ამ მხრივ ჩვენ საქართველოში მცხოვრებთ, ცხადია, თურქეთის გამარჯვება გვაწყობდა, მაგრამ თუ გული გულობს ან ფული ფულობს, არც გერმანია არის მიუწვდომელი ოცნება ცხადია. დაუბრუნდეთ ინფრასტრუქტურულ უპირატესობებს. გერმანიაში სტადიონებს შორის მანძილი გაცილებით მოკლეა, ვიდრე თურქეთის სტადიონებს შორის. ტრაბზონსა და ანტალიაში არ არის სარკინიგზო ტრანსპორტი, რომლითაც გულშემატკივრები ადვილად გადაადგილებას შეძლებდნენ რეგიონებში, სადაც სტადიონები მდებარეობს. ამასთან თურქეთში ეკონომიკური კრიზისია და ლირა დევალვაციას განიცდის. ცხადია, UEFA ამასაც ითვალისწინებს. ფინანსები. UEFA დაინტერესებულია, რომ ევროპის ჩემპიონატმა მას რაც შეიძლება მეტი მოგება მოუტანოს. UEFA-ს ყელში გაჩხერილი ძვალივით აქვს გერმანიის მთავრობის გადაწყვეტილება საგადასახადო შეღავათების გაუქმების შესახებ, რის გამოც ნებისმიერი მოგება დაებეგრებათ. ამასთან UEFA-მ სტადიონების ქირა უნდა გადაიხადოს. თურქეთში UEFA-ს ასეთი პრობლემა არ შეექმნებოდა, თუმცა ფედერაცია ანკარის ფინანსურ გარანტიებს დიდად მაინც არ ენდობოდა. ადამიანის უფლებები თურქეთში ამ მხრივ მდგომარეობა რთულია. ერდოღანის მმართველობის პირობებში სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება შეზღუდულია, ოპოზიციის ათასობით წარმომადგენელი სასამართლოს გადაწყვეტილების გარეშე საპატიმროშია. UEFA კი ითხოვს, რომ ჩემპიონატის მიმდინარეობისას ყველანაირად იყოს ადამიანის უფლებების დარღვევის ფაქტები თავიდან აცილებული. თუმცა მაგალითად FIFA-სთვის ადამიანის უფლებების კუთხით ცუდი მდგომარეობა და ქალაქებს შორის მანძილი არ იყო გადამწყვეტი, მათ ხომ 2018 წლის მსოფლიო ჩემპიონატი რუსეთში გამართეს. ფინანსების ნაწილზე რომ შევჩერდეთ, მაგალითად გეტყვით, რომ UEFA-მ
ევროპის 2016 წლის ჩემპიონატიდან, რომელიც საფრანგეთში გაიმართა 1.93 მილიარდი ევროს შემოსავალი მიიღო. ეს ციფრები კი 34%-ით აჭარბებდა 2012 წელს უკრაინასა და პოლონეთში ჩატარებული ევროპის ჩემპიონატის შემოსავლებს. ზოგადად ისტორიას რომ გადავხედოთ, შემოსავლების კუთხით ციფრები ყოველთვის მზარდია და ცხადია 2024 წელს გასამართი ტურნირიდანაც ევროპული ფეხბურთის მმართველი ორგანო უფრო მეტ წელის ვიდრე 2016 წელს მიიღო და 2020 წელს მიიღებს. და მგონია რომ უნდა დავასრულოთ, თორემ ყველა ლიმიტს გადავაჭარბდით, შემიძლია ამ თემაზე ძალიან ბევრი ვისაუბრო, ამიტომ ბიზნეს სიახლეების დროა და ვიწყებთ. თბილისის მერია საახალწლო და ახალი განათებების შესაძენად 2 მილიონს დახარჯავს. პორტის საზღვაო ნავსადგურში 88 ტონიანი ლოკომოტივი გადამუშავდა. სასტუმრო გურია პალასი ქალაქ ოზურგეთის ცენტრში მომავალი წლის ბოლოს გაიხსნება. ანალაპეშის უთმობთ ეთერს, რომელიც ახალ ამბებს გაგვაცნობს. სულ რამდენიმე წამში ბიზნეს სიახლეების პირველი კოლეჯი თუ ერთ პირდაპირ ეთერში. კონკურენციის შესახებ კანონში შესატანით ცვლილებები განიხილება სამუშაო შეხვედრაზე, რომელსაც ქართულ მხარესთან ერთად ევროკავშირის წარმომადგენლის პროექტების განყოფილების უფროსი ესწრებოდა, განსაკუთრებული ყურადღება სწორედ იმ ცვლილებებს დაეთმო, რომელიც სააგენტოს სტრუქტურული მოწყობისა და ეკონომიკის რეგულირებად სფეროებში კონკურენციის პოლიტიკის აღსრულებას უკავშირდება. ამ შეხვედრაზე მონაწილეებმა მიმოიხილეს კონცენტრაციების კონტროლის წესის და აღსრულების მექანიზმის გაუმჯობესების მიზნით დაგეგმილი საკანონმდებლო ცვლილებები. მოწვეულმა ექსპერტებმა კი საუკეთესო საერთაშორისო და ევროპულ გამოცდილებაზე დაყრდნობით კანონპროექტი შეაფასეს და საკუთარი კომენტარები და რეკომენდაციებიც წარმოადგინეს. მცირე და საშუალო ბიზნესისათვის ფინანსური და ტექნიკური საკონსულტაციო დახმარების გაწევა ერთ-ერთი მთავარი საკითხი იყო ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის გიორგი ქობულიას და ევროპის საინვესტიციო ბანკის ვიცე-პრეზიდენტ ვაზილ ჰუდაქშორის გამართულ შეხვედრაზე. ამ შეხვედრის შემდეგ ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა განაცხადა, რომ ევროპის საინვესტიციო ბანკი ქვეყანაში ისეთ მიმართულებებს აფინანსებს, როგორიც არის ინფრასტრუქტურა და ენერგეტიკა. შეხვედრაზე ყურადღება ასევე მცირე და საშუალო ბიზნესის დაფინანსებაზეც გამახვილდა. საქართველოში ისეთი პროგრამების მეშვეობით ხორციელდება ეს პროექტები, როგორიც არის ევროკავშირის დახმარება ნოვატორებისათვის. პარალელურად საქართველოში ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის დირექტორთა საბჭოს საკონსულტაციო ვიზიტი მიმდინარეობს. სტუმრებთან შეხვედრა ფინანსთა მინისტრმა გამართა, რომელზეც აღინიშნა, რომ ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის მმართველი დირექტორების პირველი ვიზიტი საქართველოში ბანკის მხრიდან ქვეყნის ინსტიტუციური განვითარების მხარდაჭერის კიდევ ერთი დადასტურებაა. ამ ვიზიტის მიზანია საქართველოში EBRD-ის დაფინანსებით განხორციელებული ასევე სამომავლო პროექტების და ქვეყანაში ამჟამად მიმდინარე რეფორმების გაცნობა. მაგალითად, ისეთ სფეროებში, როგორიც არის კერძო ინვესტიციების წახალისება, ენერგოსექტორის მოდერნიზაცია, მუნიციპალური ინფრასტრუქტურის განვითარება, მყარი ნარჩენების მართვა, საქართველოს რეგიონული და გლობალური ინტეგრაციის ხელშეწყობა და ასე შემდეგ. დედაქალაქის მერია ახალი განათებების შეძენას ახალი წლისათვის გეგმავს. თბილისერვის ჯგუფმა სადღესასწაულო დეკორაციების შესაძენად ტენდერი გამოაცხადა. საწყისი ღირებულება 2.100.000 ლარია. ამ დოკუმენტაციაში დეკორაციების კონკრეტული ესკიზებიც არის მოცემული, რომელიც ტენდერში გამარჯვებულმა კომპანიამ უნდა დაამზადოს. ჯამში გათვალისწინებულია 876 ერთეულის სხვადასხვა ფორმის დეკორაციის შეძენა, მათ შორის ანგელოზის გამოსახულებები, დეკორატიული ხეები, ირმები, სხვადასხვა ფორმის დეკორატიული გირლანდები და ასე შემდეგ. მუნიციპალიტეტს სატენდერო პირობების მიხედვით დამზადებული ფიგურები 5 დეკემბრამდე უნდა მიეწოდოს. ტრანსპორტში უბილეთო მგზავრობაზე რეაგირების გამკაცრებაა დაგეგმილი. ამ მიზნით კანონპროექტი პარლამენტშია ინიცირებული. კანონპროექტში საუბარია, რომ ტრანსპორტში მგზავრების უბილეთო მგზავრობაზე, ასევე 10-დან 16 წლის ასაკამდე ბავშვების უბილეთოთ წაყვანაზე კონტროლი კიდევ უფრო უნდა გამკაცრდეს. და პროექტის განმარტებით ბარათში აღნიშნულია, რომ იქედან გამომდინარე, რომ საჯარიმო ქვითრის შედგენა ხელით ხდებოდა, ძალიან დიდი იყო ალბათობა არასწორი ინფორმაციის მითითებისა ოქმის შემდგენლის მხრიდან, რა შემთხვევაშიც საჯარიმო ქვითარი
უქმდებოდა. უბილეთო მგზავრობის ასევე 10-დან 16 წლის ასაკამდე მგზავრობის უბილეთო წაყვანის შემთხვევაში კი მოქალაქეები 5 ლარით, ხოლო საჯარიმო ქვითრის მიღებიდან 30 დღის ვადის გაშვების შემთხვევაში 50 ლარი დაჯარიმდებიან. ფოთის საზღვაო ნავსადგურში 88 ტონიანი ლოკომოტივი გადამუშავდა. ნავსადგურის მფლობელი კომპანიის ცნობით, ტრანზიტული ტვირთი ფრანგული კორპორაციის ალსტომის პროდუქცია, რომელიც საფრანგეთიდან ბაქოსკენ მიემართება და მას მომსახურებას ფორვარდული კომპანია ველი უწევს. აღნიშნავენ, რომ თანამშრომლობა APM ტერმინალის ფოთთან წარმატებულად შედგა და არაგაბარიტული ტვირთის მაქსიმალურად უსაფრთხოდ გადმოცლა მოხერხდა. ტვირთის დარჩენილი ნაწილის ჩამოტვირთვის ოპერაციები კი ასევე წარმატებით უნდა დასრულდეს. ნავსადგურმა 2 ლოკომოტივი მიიღო ამ დროისათვის და კიდევ 9 ლოკომოტივის მიღებაა დაგეგმილი. სასტუმრო გურია პალასი ოზურგეთის ცენტრში მომავალი წლის ბოლოს გაიხსნება. ახალი თანამედროვე ტიპის სასტუმრო ძველი სასტუმროს რეკონსტრუქციის შემდეგ გაიხსნება. პროექტის ხელმძღვანელი გია საულქვაძე BMG-თან ამბობს, რომ ამჟამად სამუშაოები აქტიურ ფაზაშია. სასტუმროში ჯამში 5 მილიონ ლარამდე ინვესტიცია ჩაიდება. სასტუმროს ერთი ფლიგელი იმდენად დაზიანებული აღმოჩნდა ინვესტორისათვის, რომ მიწისქვეშ ჩასვლა და გათხრები დაჭირდათ. ამჟამად კი სრულდება ეს 0 სართული და საძირკვლის მოწყობა, ჩატარდა გამაგრებითი სამუშაოები და 4 თვე გახანგრძლივდა შესაბამისად, ამიტომ სამშენებლობადები ამჟამად სამუშაოები აქტიურ ფაზაშია და სწრაფი ტემპით წარიმართება მშენებლობა, აღნიშნავს საულქვაძე. მისივე თქმით, მომავალი წლის ბოლოს სრულმასშტაბიანი სასტუმრო კომპლექსი თავის ფიტნეს კლუბით, ტურიზმის ბიუროთი, რესტორნით, საცურაო აუზით და სრული აღჭურვილობით უკვე მზად იქნება. სასტუმრო დაახლოებით 35-40 ნომრით იქნება წარმოდგენილი, მათ შორის იქნება ლუქსები და ნახევრად ლუქსები. სასტუმრო გურია პალასი კატევ ჯგუფის საკუთრება გახლავთ. ისევ გურიაში ვრჩებით, სამკერვალო ფაბრიკა მოზურგეთი დენიმს ატესტო რეჟიმში დაიწყო მუშაობა. ფაბრიკაში 150-მდე ქალია დასაქმებული, რომლებიც ცნობილი ბრენდების ზარას, მანგოს, ბერშკას, მასიმო დუტის და ასე შემდეგ საკმაოდ ცნობილი მაღაზიების პროდუქტს შექმნიან. ფაბრიკაში დასაქმებულთა რიცხვი უახლოეს მომავალში 300-მდე გაიზრდება. ოფიციალური გახსნა კი ოქტომბერშია დაგეგმილი. ფაბრიკა თურქული კომპანია ტექსტაილის ინვესტიციით კეთდება, რომელიც ძმებს ოსმან და ერქან ბაიქანებს ეკუთვნის. უკვე ამუშავებული ფაბრიკის გარდა კიდევ 4 საამქრო უნდა მოეწყოს და პროდუქციის წარმოების სრული ციკლის აწყობის შემთხვევაში ქსოვილის დაჭრა, შეკერვა, რეცხვა, შეღებვა და შეფუთვა ერთნაირად მოხდება. პროექტის დასრულება 2020 წლისათვის არის განსაზღვრული. ამ დროისათვის კი 2000 ადამიანი დასაქმდება. დასაქმებულთა უმეტესობა ადგილობრივი კადრებით იქნება დაკომპლექტებული. ვარგის მომსახურების გაუმჯობესების მიზნით კი დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია ვიზიარი World Trains-ers შეუერთდა სიახლე ავიაკომპანიას დაკარგული ვარგის დაბრუნების ხანგრძლივობის შემცირებაში დაეხმარება. World Trains-eris მეშვეობით ვიზიარმა მნიშვნელოვნად უნდა შეამციროს დაკარგული ვარგის დაბრუნების დრო, რაც მგზავრების უსაფრთხო მოგზაურობას უზრუნველყოფს. World Trains-eris ვარგის საძიებო გლობალური სისტემა გახლავთ, რომელიც დაკარგული ვარგის დაბრუნებაში მსოფლიოს მასშტაბით 460-ზე მეტ ავიაკომპანიას და 2800-ზე მეტი აეროპორტის მასშტაბით ოპერირებს. სიტას 2018 წლის მონაცემებზე დაყრდნობით, მიუხედავად იმისა, რომ 2017 წელს 4 მილიარდზე მეტი მგზავრი გადაფრინდა, ავიაკომპანიებმა მოახერხეს, რომ დაკარგული ვარგის მაჩვენებელი მაინც შეემცირებინათ. ეს მაჩვენებელი 1000 მგზავრზე არის 5.57 მიასეთით ჩანთა. ეს იყო ყველაზე დაბალი მაჩვენებელი, რაც კი ოდესმე დაფიქსირებულა. McDonald's კი მენიუს გაჯანსაღებას აგრძელებს. კომპანიის ცნობით 26 სექტემბრიდან შეერთებულ შტატებში ყველა კლასიკური ბურგერი და ნამოღებულია გემოს გამაძლიერებლები, ხელოვნური საღებავები და კონსერვანტები. აი, როდის შეეხება ეს ცვლილებები მსოფლიოს სხვა ქვეყნებში არსებულ McDonald's-ის ქსელებს, კომპანიაში ამას ჯერ არ აკონკრეტებენ, თუმცა დარწმუნებულები ვართ, რომ ქართული McDonald's-ის სიახლეებს აუცილებლად გაგუზიარებს BMG-ის გუნდის წევრებსაც. ასეთი ბიზნეს სიახლეების პირველი კოლაჟი ქონდა, რამდენიმე წამში უკვე სავალუტო მიმოხილვით ბექა გვიბრუნდება.
უშინდელი ბანკთაშორისი ვაჭრობის შედეგად დოლარი გაუფასურდა და 2 ლარი და 61 თეთრი ღირს, ევროს ფასი 3 ლარი და 6 თეთრია, ევროს ცვლილება 1 თეთრზე მეტია, ლირა 53 თეთრი ღირს და ფუნტი შეძენა 3 ლარა და 53 თეთრად შეძლებთ. სტატისტიკურ მონაცემებსაც რომ გადავხედოთ, აგვისტოში რეგიონის ქვეყნების ვალუტების გაცვლითი კურსები ამ დოლართან მიმართებაში აზერბაიჯანული მანათის გარდა გაუფასურების ტენდენციას ავლენდა, თუმცა სრულიად განსხვავებული მასშტაბით. 2018 წლის აგვისტოში, წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით, დოლართან მიმართებაში ყველაზე მკვეთრად გაუფასურდა თურქული ლირა 39.4%-ით და რუსული რუბლი 9.8%-ით. შედარებით ნაკლებად სომხური დრამი 0.8%-ით, ხოლო აზერბაიჯანული მანათი მცირედით 0.3%-ით გამყარდა. ლირისა და რუბლის გაუფასურების მიზეზად ამერიკის შეერთებული შტატების სანქციები სახელდება, რაც შეეხება ლარს. საბიუჯეტო ოფისის მონაცემებით აგვისტოში წინა თვესთან შედარებით ლარის გაცვლითი კურსი დოლარის მიმართ 3.5%-ით, ხოლო ევროს მიმართ 2.3%-ით გაუფასურდა. 2017 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით კი 2018 წლის აგვისტოში ლარის გაცვლითი კურსი დოლარის მიმართ 5.4%-ით, ხოლო ევროს მიმართ 3.2%-ით გაუფასურდა. 16 აგვისტოს 1 დოლარი 2.63 დოლარში ადგენდა, რაც წინა წლის განმავლობაში ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. წლის განმავლობაში ლარი ყველაზე მეტად გამყარებული მარტში იყო, როდესაც 1 დოლარის ღირებულება საშუალოდ 2.41 ლარი იყო. აგვისტოში რეგიონის ქვეყნებში გარდა თურქეთისა სამოხმარებლო ფასების ინფლაცია მსგავსი დინამიკით ხასიათდება, კერძოდ 2018 წლის აგვისტოში თურქეთში წლიურმა ინფლაციამ 17.9%-ში ადგინა. შედარებით დაბალი იყო ინფლაციის დონე რუსეთში 3.1% და სომხეთში 3.3%. რაც შეეხება აზერბაიჯანს 2018 წლის ივლისის მდგომარეობით სამოხმარებლო ფასებმა წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 1.6%-ით მოიმატა. ასეთი ამბებია და ახლა მდროა ამინდის პროგნოზი გავიგოთ, რომელსაც ანა ჩვენს პარტნიორებთან ერთად გაგვაცნობს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. გარემოს ეროვნული სააგენტო დღეისთვის ამბობს, რომ ამინდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება მოსალოდნელი დასავლეთ საქართველოში უმეტესად უნალექოდ ჩაივრის დღე, აღმოსავლეთ საქართველოში ზოგან ხანმოკლე წვიმა და ნისლი იქნება, ცვალებადი მიმართულების ქარიც იქროლებს. სოხუმში 24 გრადუსი დაფიქსირდება და უნალექო დღეა ნავარაუდები. ბათუმში 25 გრადუსი იქნება, ქობულეთში 24. ფოთში ასევე უმეტესად უნალექოდ ჩაივრის დღე და 25 გრადუსი დაფიქსირდება. ქუთაისში 28 გრადუსი ელოდებიან, ზუგდიდში მაქსიმალური ტემპერატურა 26 გრადუსი იქნება, ოზურგეთში 27, ონში 24 და გორში ასევე 24 გრადუსი. ცხინვალში მხოლოდ 23 გრადუსია მოსალოდნელი, მარნეულში 25 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ისევე როგორც რუსთავში და ახალციხეში 24 გრადუსი დაფიქსირდება. ბორჯომშიც 24 გრადუსია მოსალოდნელი, ბაკურენის შედარებით გრილა, შესაბამისად მცირე წვიმას ველოდებით 17 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში. ახალქალაქში უნალექოდ ჩაივრის დღე, მაგრამ აქაც 17 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა ნავარაუდები. სტეფანწმინდაშიც მცირე ხანმოკლე წვიმა იქნება, 14 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. თელავში ციწვიმებს, ოღონდ მცირე ხნით 22 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში ტემპერატურული მაქსიმალური მაჩვენებელი. თბილისში კი დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, დედაქალაქშიც ველოდებით ხანმოკლე წვიმას, ცვალებადი მიმართულების ქარს და მაქსიმუმ 30 გრადუსი იქნება ჰაერის ტემპერატურა დღის განმავლობაში. მადლობა ანას და ვიდრე სარეკლამო პაუზაზე გავალთ და პირველ ნომრებს უმასპინძლებთ, გადავხედოთ დღევანდელი საქმიანი დილის სპიკერების სიძს. 28 სექტემბერს დილას საქმიანად იწყებენ ქეთიე ბანოიძე, სოფიო მალაშქანიძე, ბეკა ფერაძე, მარიამ ადამიანის სტუმარი ია თაბაგარი, გვესტუმრება მამუკა მუმლაძე, ნიკოლოზ ფერიაშვილი და თორნიკი აბულაძე. დილა საქმიანია ტელევიზორზე.
პროგრამა Social Impact Awards-ის ფინალისტებმა გუნდებმა პროექტზე მუშაობა დაასრულეს. ვინ გახდა გამარჯვებული, ამას 4 ოქტომბერს ფაბრიკაში გავიგებთ, ვიდრე რეალისტური ბიზნეს გეგმების შეფასება მოხდება და საუკეთესოებს შორის არჩევას გააკეთებენ გამოვლენილ საკმაოდ რთულ სამუშაო პერიოდს და პრინციპში მთავარ ნაწილს ამ კონკურსისას სტუმრებთან ერთად სტუდიაში შევაფასებთ და შევაჯამებთ კეთი ებანოიძე, Impact Hub თბილისის თანადამფუძნებელი, ლუკა ძაგანია პროექტის გამოს თანადამფუძნებელი, სოფიო მალაქშანიძე, სოციალური კაფე კაფუნეს დამფუძნებელი დილა მშვიდობის მოგესალმებით. მადლობა პირველ რიგში საქმიანი დილაში მოგზაურობისთვის. ამ დადებითული კვირის დასაწყისში თუ შეჯამება ითაგურის დასაწყისად შეგვიძლია ჩავთვალოთ ჩვენთან ერთად ხართ და ასეთი საინტერესო ამბები გველოდება წინ. თან ეს არ არის ყველაფერი პერიოდს ატარებთ. კი. 4-ში რა ხდება? 4-ში გვაქვს დიდი ამბები. ერთი გეტყვით რომ გქონდათ ძალიან ესეთი დატვირთული, ორთვიანი ესეთი აქტიური საინკუბაციო პერიოდი, სადაც საფხულში არავინ არ დაასვენებს. არ დავასვენეთ, არავინ არც თავად არ დავისვენეთ. ძალიან აქტიურად მუშაობდა 6 ფინალისტი გუნდი თავიანთ პროექტებზე, ყავდა კოორდინატორები, ყავდა მენტორები სხვადასხვა სფეროს მიმართულებით. ამ წუთას შეგვიძლია გითხრათ, რომ 6-ვე ფინალისტ გუნდს ფაქტობრივად გამზადებული ბიზნეს გეგმა აქვს, დიდ ნაწილს აქვს უკვე პროტოტიპი შექმნილი, აბსოლუტურად რეალისტური. აბსოლუტურად რეალისტური ბიზნეს გეგმები აქვს. თვითონ პროექტები, როგორც ითქვით, თვითონ Social Impact Award არის სოციალურ ბიზნეს საქმიანობას უწყობს, ასე ვთქვათ, ხაზს. და ამათი პროექტებიც და ასევე დანარჩენი 4 ფინალისტის პროექტიც სწორედ მიზნად ისახავს სხვადასხვა სახის სოციალური პრობლემის გადაჭრას. იმ პროექტებიდან რაც მიიღეთ ამ წელს სულ ამდენი იყო? სულ ესე იგი 200-მდე მონაწილე იყო თვითონ ვორქშოპების განმავლობაში, შემოვიდა 40-მდე აპლიკაცია, განაცხადი შემოვიდა 40-მდე, აქედან შეირჩა 6 ფინალისტი. კიდევ იყო ამ 6-ის გარდა ისეთი პროექტები, ისეთი რეალისტური ბიზნეს გეგმები, რომლებიც გული დაგწყდათ, რომ ვერ გავიგებთ. იყო სხვათა შორის რამდენიმე, რომელსაც დიდი იმედი გვაქვს, რომ სამომავლოდ როცა გავაგრძელებთ ამ პროგრამას, იქნებ მომავალი წლის ფინალისტ გუნდებში მოხდნენ. სხვათა შორის ჩვენ გვაქვს მაგალითი ერთ-ერთი წლევანდელი ფინალისტი გუნდი, გასულ წელსაც იღებდა მონაწილეობას, რომელიც ვერ მოხდა ფინალისტებში. თუმცა მთელი ამ პერიოდის განმავლობაში იმუშავა, დახვეწა კიდევ უფრო მეტად მისი პროექტი და წელს უკვე ფინალისტებშია. კი ბატონო, პროექტებზეც რომ ვისაუბროთ, ორი წარმომადგენელი ყავდა დაწესებულება, მათთვის ყველაზე მნიშვნელოვანი კვირა იწყება ახლა. ლუკა, რას წარმოადგენს გამო? რა გეგმა შეადგინეთ და მოდი ეს სამუშაო პროცესი როგორი იყო, ესეც შეგვიჯამეთ. რა თქმა უნდა, გამო ეს არის დამგზავრების მობილური აპლიკაცია, რომლის პრინციპიც იმაში მდგომარეობს, რომ აკავშირებს ერთი მიმართულებით მიმავალ მცხოვრებს და მგზავრებს, რომ მათ გაიზიარონ ეს მარშრუტი და გაუზიანოთ ერთმანეთს ბენზინის საწვავის ხარჯები, ესე რომ ვთქვათ. პროცესი ამ შემთხვევაში ჩაგერთები ლუკა ერთი წამით, ანუ ვცდილობთ რომ ის გადატვირთული მოძრაობა, ის ჰაერის დაბინძურება, რომელიც რაღაცნაირად ამ ხერხითაც შევამციროთ ტრანსპორტის რაოდენობა ქალაქში. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია. აი როგორ ამცირებს აი ამ რაოდენობას, რა პრინციპით მუშაობს, ასე ვთქვათ, გამო ბევრი არა, მაგრამ არის აპლიკაციები მსგავსი ტიპის, რომელთაც შეგიძლია ასე ვთქვათ, რომ ვიღაცას დაემგზავრო ან შენ თვითონ აიყვანო მგზავრი. რა თქმა უნდა, აპლიკაციებიც არსებობს, Facebook ჯგუფებიც არსებობს მსგავსი დანიშნულების, ჩვენ ცოტა სხვა მხრიდან მივდექით ამ საკითხს. ერთ-ერთი რაც გამოგვარჩევს არის ის ფაქტი, რომ ჩვენ ვაძლევთ საშუალებას შემოხმარებას ქალაქში გადადგილებისაც. მოქმედის პრინციპი საკმაოდ მარტივია იდეაში, ალგორითმი ამ თხოვს შეყვანილ ინფორმაციით მარშრუტებს და ყველაზე ოპტიმალური ვარიანტებს თავაზობს მოხმარებლებს, რომლებიც შემდეგ უკვე ესე რომ ვთქვათ, ემთხვევიან ერთმანეთს და იწყებენ მგზავრობა, ესე რომ ვთქვათ. ამ ტრანსპორტის რაოდენობის შემცირება მოხდება ამის ხარჯზეც. ანუ ჩვენი მესიჯი, რომელიც გვინდა გადავცეთ საზოგადოებას, ეს არის, რომ არ არის საჭირო ყოველდღე საკუთარი მანქანით იმოძრავა. ერთ მანქანაში ერთი ადამიანი ჭირდება მხოლოდ. დრაში მდგომარეობს, უბრალოდ როგორ გამოიყურება ბიზნეს გეგმა, იმიტომ რომ მე აღნიშნე, რომ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ამ პროექტზე კეთილ პირველად ჩვენთან ისაუბრა და შემდეგ უკვე თანდათან ვეცნობოდი სიახლეებს, რეალისტური ბიზნეს გეგმა, რომელიც კონკრეტული მენტორების დახმარებით დაიწყო მუშაობა და ასე შემდეგ. ამ პროგრამის განმავლობაში ამ პროექტის განმავლობაში რა დაიხვეწა, რა შედგა და ამ დროისათვის, აი 4-ის შემდეგ გამოს რა ბედი შეიძლება ეწიოს, მიუხედავად იმისა, თქვა ის იქნება თუ არა გამარჯვებული პროექტი. რა თქმა უნდა, პროექტის ფარგლებში უდაოდ ორი მნიშვნელოვანი ნაწილის დაიხვეწა, ეს იყო ბიზნეს გეგმა და ეს იყო ბრენდინგის ნაწილი. ბრენდინგში ძალიან გაგვიმართლა ჩვენ მენტორთან დაკავშირებით, რადგან ის არის ბრენდინგის გამორჩეული ექსპერტი საქართველოში და ძალიან აქტიურად გვეხმარებოდა ამის განვითარებაში. ისაც ჩვენ იმაშიაც ჩვენ გამოცდილება არ ქონდა, ბრენდინგი და მარკეტინგი მის დახმარება შეუდარებელი ამ ხრივ.
ბიზნეს გეგმის მოქმედება საკმაოდ მარტივია. ჩვენ მოქმედებით კომისიის საფუძველზე. ჩვენ მოქმედება ეს აპლიკაციის მოქმედება ისე არის, რომ თანხების ჩამოჭრა და გადაცემა ხდება ავტომატურად. ანუ მოხმარების ინტერაქცია არ უწევთ არანაირად ამ პროცესში, იმისთვის რომ ამოგვეღო თანხის გადაცემის სტიგმა ამ თლიანი სიტუაციიდან. ეს კიდევ ერთი კომფორტი, როდესაც ერთად ეგრეთ წოდებული ქეშის ძებნაში არიან დღეს. თანამედროვე რეალობაში ხურტის ძებნაში. უნდა პრობლემა. საინტერესოა, როდისთვის შეიძლება რომ გამოვიხილოთ უკვე პრაქტიკულ გამოყენებაში. რა თქმა უნდა, ჩვენ უკვე ტესტირების საბოლოო ფაზებში ვართ. ეხლა ხდება საბოლოო მომენტების დახვეწა, დიზაინი დასრულებულია, სამარკეტინგო და ბრენდინგული გეგმების დასრულებულია. ეხლა სულ რაღაც თვე-თვენახევრის საკითხი აწია, როდესაც ჩვენ ბაზარზე გავალთ და უკვე შევთავაზებთ ქართულ საზოგადოებას გამოს. ნოემბერში გამოგივლით ხოლმე, მოკლედ გამოდით თუ შემდეგ ეთერში გამოდით. გამო დაახლოებით მისახვედრი იყო და რა შემდგომ კაფუნე რა არის? კაფუნე სოციალური პროექტი არის, გამარჯობა. დიდი მადლობა, რომ აქვთ დღეს და მადლობა Impact Hubs. უდიდეს საქმეს აკეთებენ, მე ვფიქრობ და დიდი სიამოვნებით ვითანამშრომლებ ზოგადად აზრიან სოციალურ პროექტებზე, რომლებიც ითვალისწინებს შეცვალოს საზოგადოება კარგი გზით, რა თქმა უნდა, თუ რაიმე სტიგმებზე უნდა ვიმუშაოთ, რაც არსებობს, რა თქმა უნდა, ესეც ამ შემთხვევაში ახლა ჩვენ სოციალური კაფე-კაფუნეს ფარგლებში გადავწყვიტეთ, რომ ყოფილი მსჯავრდებულები ან არსებული ახალგაზრდები, რომლებიც პრობაციონერები არიან ამ ეტაპზე, რომ პლატფორმა შევუქმნათ, ასე ვთქვათ, ჩვენთან კაფეში დავასაქმოთ მინიმუმ 6 თვიდან მაქსიმუმ 1 წლამდე, მივცეთ საშუალება, რომ შეისწავლონ სხვადასხვა პროფესიები, რის საშუალებაზეც ახლა ჩვენი სივრცე მოგვცემს, მაგრამ მაგალითად როგორც არის მზარეულის დამხმარე, მიმტანი, ასევე შეიძლება გახდეს მენეჯერი შემდეგში, და ანუ შესაბამისად ამ ადამიანებს დავეხმარებით უბრალოდ მომავალში გეგმის მიხედვით, რომ საზოგადოებაში უფრო მეტად ადაპტირდნენ, საზოგადოებამაც სხვანაირად მიიღონ და შეხედნა, რომ მათ მისცენ უფრო მეტი შანსი განვითარების, ჩვენ დავეხმარებით სამსახურების მოძებნაში, CV-ს შედგენაში, თუ რაიმე იდეები ექნებათ ისეთი, რომ თვითონ ისინი მოავლენენ, მერე მოავლენენ გავლენას საზოგადოებაზე და შევცვალოთ მოკლედ. მე ამისთვის მზადვარ, რომ გეგმით, რომელთაც თქვენ Impact Hub-ის ამ პროექტში ხართ წარმოდგენილები, კაფე უკვე არსებობს თუ ყველაფერი გაწერილი არის ამ ბიზნეს გეგმაში, მათ შორის კაფისთვის ადგილი შერჩევა, სად და როგორ წარმოგიდგენიათ მისი განხორციელება? კი ბატონო, ანუ ჩვენ რუსთავში მოღვაწეობთ, ვცხოვრობთ, შესაბამისად ეს ადგილი კაფე კულტურის ცენტრის კულტურის თეატრის შენობაში უკვე არსებობს, ჯერ არ გაგვიხსნია გარკვეული პრობლემების გამო, მაგრამ რემონტი დასრულებული არის მოკლედ და გარეთ სივრცის მოწყობისთვის. რა გჭირდებათ, რომ ეს პროექტი ბოლომდე ასე ვთქვათ დასრულდეს? აი ახსენეთ, რომ ჯერ ფინანსური ერთადერთი რაც არის ამ შემთხვევაში დაყოლება არის ფინანსები, მეტი არაფერი. იგივე ვთქვათ მშაობდებულების ნაწილში როგორ შეიძლება ასე ვთქვათ, რომ ეს მათი დასაქმება მოხდეს? ჩვენ შევხვდით შევხვდით წარმომადგენლებს მოკლედ, რომლებიც შემდეგ უკვე სოციალური მუშაკებთან ერთად დაგვაკავშირებენ სამინისტროს წარმომადგენლებს და შესაბამისად მოკლედ ამათთან კონტაქტის შემდეგ და ეს სურვილი უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ამ ადამიანებთან და მოდიოდნენ, ვინც ჩვენთან მოვლენ, ეს მათი სურვილის მიხედვით იქნება. და მოკლედ თანამშრომლობა. ჯობა კონტრაქტები გაუქმდება და შემდგომ ოფიციალურად ან ჩვენ მათი სახელმწიფოს 6 კიდევ 4 პროექტი არის. ამათ შემთხვევაში ბიზნეს მოდელსაც შეეხება, ამათთან იმუშავებს კაფე ჩვეულებრივად, რომელსაც ექნება შემოსავალი და გარდა იმისა, რომ დავუშვათ ამ ნაწილში აქვთ ეს სოციალური მისია, რომ ყოფილ მსჯავრდებულებს დაასაქმებენ, რამდენადაც ვიცი, ზრუნვას მოკლებული ახალგაზრდების დასაქმებაც მოხდება, ანუ ის ადამიანები, ვინც დავუშვათ 18 წლამდე ბავშვთა სახლებში არიან და შემდეგ სოციალიზაციებიცაც განსაკუთრებულად ჭირდება მოკლედ დიახ, ზუსტად. კიდე როგორი პროექტი? კიდევ გვაქვს ძალიან საინტერესო პროექტი. 4 ძალიან საინტერესო პროექტი. ერთი არის სამაგიდო თამაში ჩუ, რომელიც არის ძალიან გასართობი თამაში და რომელიც ხელს უწყობს ჟესტების ენის შესწავლას
დგას და ძალიან გასართობია და მეც ახლა უკვე არსებობს ამის პროტოტიპიც, რომელიც მე რამდენჯერმე მე პირადად ვითამაშე და უკვე ძალიან ბევრი სიტყვა ჟესტების ენაზე მაგალითად შემიძლია რომ სამაგიდო თამაშია. სამაგიდო თამაშია, რომელსაც უკვე ძალიან აქტიური მოლაპარაკება აქვს. ერთ-ერთი თამაშის ოთახი არსებობს ესეთი თბილისში და იქ გაიყიდება, ანუ ესეც ჩვეულებრივად ეს თამაში იქნება ქაღალდებზე დაბეჭდილი, რომელიც გაიყიდება საბავშვო მაღაზიებში და სხვადასხვა იმაში. კიდევ ეს სამი. კიდევ გვაქვს აირადი, არის მაჯის საათი, რომელიც გვაძლევს შესაძლებლობას რომ ვაკონტროლოთ ჰაერის დაბინძურება. შეიძლება იკითხოთ რომ დაუშვათ რა შემჭირდება მე ისიც ვიცი რომ ჰაერი დაბინძურებულია, მაგრამ ეს საათი შენ გაძლევს საშუალებას მაგალითად ნახო რომ მიყავს ბავშვი სასეირნოდ პარკში ვერაზე და შეიძლება ნახო რომ აი ვერაზე ამ წუთას ძალიან დაბინძურებული ჰაერია, მოდი გავიყვან ან ბუკიას ბაღში მაგალითად. ანუ ადგილზევე ძალიან დეტალური ინფორმაციას გაწვდის, სად როგორი ტენიანობაა ჰაერის რამდენად დაბინძურებულია და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაშიც გვაქვს უკვე მზად პროტოტიპი პირველადი. ესეც ბიზნეს მოდელი ჩვეულებრივად გაყიდვებზე B2B იქნება და B2C-ც იქნება. ეს სამი გვაქვს კიდევ C-API, ესეთი აპლიკაცია არის ასევე, რომელიც ხელს უწყობს ჯანსაღი ცხოვრების პოპულარიზაციას ადამიანებში. რას აკეთებს ახლა C-API? C-API ითვლის ნაბიჯებს, სირბილსაც, ნაბიჯებსაც და ამ შემთხვევაში ესეთი აპლიკაცია ალბათ იცით რომ ბევრია, რომელიც ნაბიჯებს ითვლის, თუმცა ამ შემთხვევაში თქვენი ნაბიჯები კონვერტირდება კოინებში და ამ კოინების საშუალებით უკვე შესაძლებლობა გაქვთ რომ შეიძინოთ სხვადასხვა სახის პროდუქტი და სერვისი ამავე აპლიკაციაში არსებული მარკეტიდან. მასზე ყოლება პარტნიორები, რომლებიც ამ კოინების საფასურად, ასე ჯანსაღ პროდუქტს, შეიძლება იქ ფიტნეს დარბაზი შეგვხდეს ამ კოინების საფასურად და ასე შემდეგ. კიდევ ორი დაგვრჩა. ყავს Charity City არის ესეთი სტარტაპი, რომელიც გეგმავს რომ შექმნას საქველმოქმედო პლატფორმა, რომლის საშუალებითაც შეგროვებული თანხები გადაირიცხება სხვადასხვა საქველმოქმედო ფონდში. Charity City-ის ეს აქციები, ასე ვთქვათ, საქველმოქმედო იქნება განსხვავებული, ეს იქნება შეხვედრები სხვადასხვა ცნობილ ადამიანთან და გათამაშდება ლოტების საშუალებით. მაგალითად, არ ვიცი, იტყვი რომ ჩემი მონაწილე დღეს არის საქართველოს პრეზიდენტი და ბიდი იწყება დაუშვათ 100 ლარიდან და მიდის შეჯიბრი. პირადი შეხვედრა შეგიძლია მოაწყო მაგალითად პრეზიდენტთან, პრემიერთან, მსახიობთან, რეჟისორთან და ეს შემოსული თანხა მე უკვე აკუმულირდება და გადაეცემა სხვადასხვა საქველმოქმედო ორგანიზაციებთან. მე ვიცი ვისთან გაიყიდებოდა ყველა შეხვედრა. ჯერჯერობით რეკორდი მსოფლიოს მასშტაბით Warren Buffett-ს აქვს მოხსნილი და ბოლო კითხვით ანახავდეთ შევაჯამოთ. ესე მინდა გქცეთ ჩვენ C-API ვთქვით, Chu ვთქვით, Charity City ვთქვით, გამო ვთქვით, აირადი ვთქვით და კაფუნე ვთქვით. 6 გადასარევია. ეს ამით არ სრულდება ინფაქტ-ჰაბის გეგმები 2018-ში. ველოდებით კიდევ ერთ ძალიან მასშტაბურ შეტევას. ესეც დავაანონსოთ როგორ რა ხდება და რა social impact award-ი ჩვენ ბევრჯერ გვისაუბრია თქვენთან არის საერთაშორისო პროგრამა, როგორც იცით 25 ქვეყანაში ტარდება. ყველა ქვეყანას ყავს თავისი გამარჯვებული გუნდი. თვითონ ამ პროგრამის საერთაშორისო პროგრამის კულმინაცია არის რომ ყველა გამარჯვებული გუნდი იკრიბება ერთსა და იმავე ქალაქში, აქვთ დამატებითი საშუალება რომ შეხვდნენ მენტორებს, არა მხოლოდ უკვე ლოკალურს, არამედ საერთაშორისო დონის ექსპერტებს, გაცვალონ თავიანთი იდეები, აზრები, კიდევ უფრო მეტად დახვეწონ თავიანთი გეგმები და ეს შეხვედრა წელს ჩვენ მოვიპოვეთ ასე ვთქვათ ლიცენზია და ტარდება თბილისში 6-10 ნოემბერს, ველოდებით სადღაც 200-მდე 25 ქვეყნიდან 200-მდე წარმომადგენელს, ძირითადად იქნებიან ახალგაზრდა სოციალური მეწარმეები და მე მგონი ძალიან კარგი შესაძლებლობა არის ჩვენი ახალგაზრდების დაიზიაროს. ნოემბერში საინტერესო ამბები გველოდება, მაგრამ იქამდე 4 ოქტომბერს გამარჯვებული უნდა გამოვლინდეს თითქმის ორთვიანი შეუჩერებელი მუშაობისა, რომელიც Social Impact Award-მა ამ შემთხვევაში კონკურსის სახით ჩაატარა 6 ფინალისტიდან ველოდებით 1-ის დასახელება, საკმაოდ საინტერესო პროექტებია. 3-ის დასახელებას ძალიან საინტერესოა თანაბარია და ამ სამი და მეკითხეთ 6-ის გამარჯვებინებ, იმიტომ რომ 6 ძალიან კარგად 6-ის იდეა განხორციელების შემთხვევაში უკვე ნიშნავს, რომ ისინი გამარჯვებულები არიან და რეალურად მათ ექნება შესაძლებლობა რომ ამ არაჩვეულებრივ პროექტებზე მომავალშიც იმუშაონ. წარმატებებს გისურვებთ
დაუშვებთ ქეთი. შენ და რა თქმა უნდა კონკურსის მონაწილეებს წარმატებები. მადლობა დღევანდელი სტუმრობისთვის. დღეს მასპინძლობით ქეთი ებანოიძეს, იმპაქტ ჰაბ თბილისის თანადამფუძნებელს, ლუკა ზაგანიას პროექტის გამოს თანადამფუძნებელს ქეთის შემდეგ გამოსვეოდებით და სოფიო მალაქშანიძეს სოციალური კაფე კაფუნეს დამფუძნებელს. აი ასეთი ამბები გვაქვს, მოკეთ 4-ს ველოდებით, ეხლა წინ რეკლამა გველოდება და მერე ახალი ბიზნესი ახლებით უნდა დაგებოდეთ. საბანკო სექტორს ეროვნული ბანკის მხრიდან ფიზიკური პირების დაკრედიტების წესის პროექტში ცვლილებების იმედი არ აქვს. ქართული ბრენდის ფრანჩაიზი გაიყიდება. 2019 წელს კი ჯემფესტი ლატვიის საკურორტო ქალაქში იურმალაში გაიმართება. ბიზნესი ახლებით დაბრუნდით საქმიანი დილის ეთერში საბანკო სექტორს არ აქვს იმედი, რომ ეროვნული ბანკი მნიშვნელოვნად შეცვლის ფიზიკური პირების დაკრედიტების წესს. გადაწევს რეგულაციის ამოქმედების ვადას, მაგრამ როგორც BMG-სთან საუბარში ბანკების ასოციაციის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელი ალექსანდრე ძნელაძე ამბობს, მათ აქვთ იმედი, რომ ეს წესი გახდება უფრო მოქნილი, რადგან ბანკებს მიაჩნიათ, რომ ეროვნული ბანკის მიერ მომზადებული წესი საკმაოდ ხისტია და ფიზიკურ პირებს ცესხებზე წვდომას გაურთულებს. არსებული დებულება ფუნდამენტურად ცვლის ფიზიკური პირების დაკრედიტების წესს. აქედან გამომდინარე ვადებიც იყო განხილული რა ვადებში უნდა შევიდეს ეს რეგულაცია ძალაში. ასევე მნიშვნელოვანია ის საკითხი, რომ მოლოდინები ყოფილიყო შეჯერებული ეროვნულ ბანკთან. იქიდან გამომდინარე, რომ საბანკო სექტორის მოლოდინები უკანასკნელი რედაქციით იმ დებულების, რაც გვაქვს ჩვენ, გამოიწვევს საკრედიტო რესურსზე მნიშვნელოვნად ხელმისაწვდომობის მნიშვნელოვნად კლებას და ასევე სამხმარებლო პორტფელის შემცირებას. ახალ რეგულაციებთან დაკავშირებით TBC ბანკის გენერალურმა დირექტორმაც ისაუბრა. ვახტანგ ბუცხრიკიძე ამბობს, რომ მომდევნო 2 კვირის განმავლობაში გაგრძელდება სამუშაო შეხვედრები ეროვნული ბანკის წარმომადგენლებთან, თუმცა ბანკების პოზიციაა, რომ ახალი რეგულაციების შედეგად საბანკო სექტორის საკრედიტო პორტფელის წლიური ზრდა 15%-ის ფარგლებში უნდა შენარჩუნდეს. ჩვენი შეთავაზება არის ლოგიკური იმასთან დაკავშირებით, რომ ზრდა უნდა იყოს ისეთი, რაც რა თქმა უნდა მისაღებია და ალბათ ჩვენ მოვიაზრებთ, რომ ზრდა უნდა იყოს საკრედიტო პორტფელებში მთლიანად საბანკო სექტორის 15%-ის ფარგლებში, ისე რომ არ მოხდეს გადახურება და ეს ლოგიკურია და ესეც უნდა იყოს და შესაბამისად ეს რეგულაციები რაც ჩემო უნდა იყოს იმის ფარგლებში, რომ ამ შეუწყოს დაახლოებით 15%-ის საბანკო სექტორმა რომ მიაღწიოს 15%-იან ზრდას. ამ მუშაჯგუფის ფარგლებში სწორედ ამ კონკრეტიკაზე იქნება საუბარი. მთავარი მიზანი, ანუ ჩემი აზრით, შეხვედრის მიზანი იყო ის, რომ საბანკო სექტორი გაიზარდოს დაახლოებით 15%-ის ფარგლებში, რა ფარგლებში უნდა მოხდეს რეგულაციები. ფიზიკური პირების დაკრედიტების ახალი წესი მიუღებელია არა მხოლოდ ბანკებისთვის, არამედ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებისთვისაც. ისინი ეროვნული ბანკის წარმომადგენლებს ასევე შეხვდნენ და მათაც დაიწყეს მუშაობა, რომ პოზიციები შეჯერდეს. მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კრისტალის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე არჩილ ბაკურაძე ამბობს, რომ იმ შემთხვევაში თუ 1 იანვრიდან ფიზიკურ პირებზე სესხის გაცემის წესის პროექტი იმ ფორმით ამოქმედება, როგორიც ახლა, მოქალაქეებს მნიშვნელოვნად შეეზღუდებათ ფინანსებზე წვდომა. ბაკურაძის პროგნოზით არსებული კლიენტებიდან მხოლოდ 10% თუ შეძლებს ამ წესით განსაზღვრული პირობების დაკმაყოფილებას. ეს პროექტი, რომელიც იყო გუშინ საღამომდე, ალბათ ჩვენი ახლა დაახლოებით გაწყვებით არსებული პროცესების მხოლოდ 10 მაქსიმუმ 20%-ს ასე თქვა გააგრძელებენ და დაკრედიტებას. იმდენად მძიმე იყო. და ეს ძალიან შეამცირებდა ბაზარს და მთელ რიგ უარყოფით მოვლენებს გამოწვევდა. ჩვენ საუბრობთ ისეთ მოდელზე, რომელიც ახლა დაახლოებით თქვენთვის აღსაქმნავად რომ მარტივი იყოს, სავარაუდოდ დაახლოებით 20%-ით შეამცირებს ამ ბაზარს. მაგრამ არ უმეტეს, იმიტომ რომ ამაზე მეტი შემცირება უბრალოდ არ ჭირდება. ბაზრის დიდი ნაწილი არის ჯანსაღი.
ელექტრონული მუსიკის ფესტივალი ჯემფესტი ადგილსამყოფელს იცვლის და როგორც BMG-სთან ფესტივალის დამფუძნებელი გიორგი სიგუა ამბობს, 2019 წელს ჯემფესტი ლატვიის საკურორტო ქალაქ იურმალაში გაიმართება. ჯემფესტი 12, 13 და 14 ივლისს არის დაგეგმილი. სიგუას ინფორმაციით, ფესტივალისთვის მიწა კერძო პირისგან 10 წლით აიღეს, ამასთან მისი თქმით, თუ მთავრობა ანაკლიაში მიწას იჯარით გადასცემს, ჯემფესტი ანაკლიაშიც ჩატარდება. ვითხოვთ მხოლოდ მიწას ბიუჯეტის ფული, როგორი ძვირია ვნახეთ, ამიტომ მხოლოდ ადგილი გვჭირდება მთავრობისაგან და უსაფრთხოებაზე ზრუნვა მეტი არაფერი, ამბობს სიგუა. ქართული გასტროსფეროს წარმომადგენელი შეფეს ბროტმაისტერი შეთანხმებას აღწევს აზერბაიჯანულ კომპანიასთან ფრანჩაიზის გაყიდვის შესახებ, რაც იმას გულისხმობს, რომ აზერბაიჯანის დედაქალაქში ბაქოში ბროტმაისტერის სახელწოდების ქვეშ საწარმოსა და 5 ფილიალს გახსნიან. სააგენტო საწარმოო საქართველოში ინდუსტრიული პროგრამის მხარდაჭერით ბროტმაისტერი ქართულ ბაზარზე 2015 წელს გამოჩნდა, 2016 ზაფხულში კი პირველი ფილიალი გაიხსნა. სხვადასხვა ჟღერადი სახელწოდების მიუხედავად, ბრენდი 100%-ით ქართულია. კომპანიის დამფუძნებლებმა ავსტრიელი პარტნიორების ტრენინგების და ინგრედიენტების დახმარებით ავსტრიული ტექნოლოგიით ცხობა დაიწყეს და პროექტი აწარმოეს საქართველოს დახმარებით გამართეს, თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილი ცენტრალიზებული საწარმოთი მუშაობენ. ნავთობისა და გაზის კორპორაცია თბოსადგური გარდაბანი 2-ის მშენებლობაში წელს 120 მილიონ 200 დოლარის ინვესტირებას გეგმავს. გალტენ-ტაგარტის კორპორაციის ნახევარწლეულ ანგარიშზე დაყრდნობით კომბინირებული თბოსადგურის მშენებლობა აქტიურ ფაზაშია, საინვესტიციო პორტფელიდან კი 30%, ანუ 46 მილიონ 200 დოლარი უკვე დახარჯულია და წლის ბოლომდე კიდევ 74 მილიონი დოლარის ინვესტირება მოხდება. დარჩენილი 50 მილიონის სამუშაოები კი 2019 წელს შესრულდება. უცხოელ სტუდენტებს საქართველოში ბინადრობასთან დაკავშირებული პრობლემები აქვთ, რის გამოც შესაძლოა 4 წლიანი შრომა და დანახარჯები ერთ დღეს უშედეგო აღმოჩნდეს და ყველაფერი წყალში ჩაიყაროს. მათ პრობლემებზე უფრო დეტალურად ახლა ლევან ტაღიაშვილი მოგვიყვება. უცხოელი სტუდენტების ჯგუფმა საქართველოში სწავლა შესაძლოა ვერ დაასრულონ. მუსტაფა ალქაბი საქმიან დილასთან საუბრისას ყვება, რომ მას და მის მეგობრებს ბინადრობასთან დაკავშირებით პრობლემები შეექმნათ. საქართველოში 4 წლიანი ცხოვრების შემდეგ მათ ბინადრობის უფლების გაგრძელებაზე უარი უთხრეს. ახალი საბუთები, რაც ბინადრობის უფლების გაგრძელებისთვის მოგთხოვეს ნასამართლეობის ცნობაა, რომელიც ერაყიდან უნდა მოგვეპოვებინა. თუმცა წარდგენის შემდეგ გვითხრეს, რომ არსებული შევსების ფორმები საქართველოში განსხვავებული იყო და ვერ მიიღებთ საბუთებს. ახლა სწავლა უკვე დაგვეწყო, ჩვენი საელჩო ჯერჯერობით არ ფუნქციონირებს იმისთვის, რომ დახმარებისთვის მივმართოთ. არ ვიცით როგორ მოვიქცეთ, უკვე 4 წელია რაც საქართველოში ვცხოვრობთ, უმეტესობა ჩვენგან სწავლის ბოლო წელი გვაქვს, ამიტომ შესაძლოა ერთ დღესაც ეს დრო საერთოდ დავკარგოთ. თითოეულმა ჩვენგანმა ამ დროის განმავლობაში მივიღეთ ძალიან კარგი მასპინძლობა ქართველებისგან, რის გამოც მადლიერები ვართ. გსურს ეს ყველაფერი ბოლო წელსაც გაგრძელდეს. დარწმუნებულები ვართ, რომ ქართული საზოგადოება ჩვენს პრობლემას გაიგებს და დაგვეხმარება. საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში განმარტავენ, რომ უცხოელი სტუდენტები ბინადრობასთან დაკავშირებულ პრობლემებზე ხშირად მიმართავენ. რაც შეეხება კონკრეტულ შემთხვევას, მათი თქმით, სასწავლო ბინადრობის ნებართვის მოსაპოვებლად მოთხოვნილ დოკუმენტებში ნასამართლეობის ცნობა არაა მითითებული. კონკრეტულ შემთხვევაში სტუდენტებს უარი ეთქვათ იმ მიზეზით, რომ მათ ვერ წარადგინეს ცნობა თავიანთი სახელმწიფოდან, რომ ისინი არ იყვნენ ნასამართლები. აღსანიშნავია, რომ საქართველოს მთავრობის 520 დადგენილება აწესრიგებს იმ დოკუმენტების ჩამონათვალს შეიცავს, რომელიც აუცილებელია სტუდენტმა, რომელსაც სურს ბინადრობის ნებართვა მოიპოვოს, წარადგინოს კონკრეტულ დაწესებულებაში და ადმინისტრაციულ ორგანოში. ამ შემთხვევაში მსგავს დოკუმენტს, რასაც მას თხოვენ, კერძოდ თავიანთი სახელმწიფოდან ცნობას, რომ ისინი ნასამართლები არ არიან, მსგავს დოკუმენტს არ შეიცავს აღნიშნული დადგენილება. შესაბამისად, მიგვაჩნია, რომ იუსტიციის სამინისტრო შესაბამისი დაწესებულების მოთხოვნა არ შეესაბამება კანონს. ორგანიზაციაში აცხადებენ, რომ ამჟამად სტუდენტების ერთადერთი გამოსავალი სასამართლოა. გაცნობიდან, როდესაც ისინი გაეცნენ ამ აქტს, აქვთ ზუსტად 1 თვე, რომ მათ მიმართონ სასამართლოს და მოითხოვონ აღნიშნული აქტის ბათილაცნობა. შესაბამისად, კონკრეტულ შემთხვევაში ერთადერთი გამოსავალი მიგვაჩნია არის ის, რომ მათ მიმართონ სასამართლოს და სადაო გახადონ აღნიშნული დოკუმენტი. ჩვენ სერვისების განვითარების სააგენტოსაც მიმართეთ და ვკითხეთ, თუ უცხოეთის მოქალაქე ყველანაირ საბუთს წარადგენს, მაგრამ ბინადრობის უფლებას მაინც ვერ მოიპოვებს, რა განმარტება აქვს ამ შემთხვევაში სახელმწიფოს.
ბინადრობის ნებართვის საქმის განხილვის ნებისმიერ ეტაპზე უცხოელს შესაძლებელია მოეთხოვოს დამატებითი დოკუმენტების წარდგენა, საქმისთვის არსებითად მნიშვნელოვანი გარემოებების დადასტურების მიზნით, ან ბინადრობის ნებართვის გაცემაზე უარის თქმის საფუძვლების გამოსავლენად, რომლის დადგენილ ვადაში წარუდგენლობის შემთხვევაში ან ხარვეზიანი დოკუმენტის წარდგენის შემთხვევაში უცხოელმა შესაძლებელია ვერ მიიღოს ბინადრობის ნებართვა. იმ შემთხვევაში თუ უცხოელის მიერ წარდგენილი დოკუმენტები შეიცავს ხარვეზებს, რაც შესაძლებელია იყოს შეუსაბამობა მის პერსონალურ მონაცემებში, წარმოდგენილი დოკუმენტის მოქმედების ვადის გასვლა, შეუსაბამობა დოკუმენტის თარგმანში და სხვა მრავალი ხარვეზი, რომელიც ვერ იქნა უცხოელის მიერ გამოსწორებული, ასეთ შემთხვევაში უცხოელმა შესაძლოა ვერ მიიღოს ბინადრობის ნებართვა. იმ შემთხვევაში თუ სტუდენტებს ბინადრობის უფლებას არ მისცემენ, შესაძლოა მათი 4 წლიანი სწავლა, დახარჯული დრო და ფინანსური რესურსი უბრალოდ წყალში ჩაეყაროთ. საქართველოს მთავრობის მიერ მიღებული დადგენილების თანახმად ყველა კომპანია, რომელსაც ეკონომიკური საქმიანობის რეესტრში არ იქნება განსაზღვრული საკუთარი საქმიანობის პროფილი, დაჯარიმდება, ჯარიმის მოცულობა 1000 ლარი იქნება. ამ თემამ საკმაოდ დიდი გამოხმაურება გამოიწვია. კანონის ამოქმედების პირველ ეტაპზე ყურადღება მომატებული საფრთხის შემცველი მძიმე და საშიში პირობებიანი სამუშაოების შემოწმებას ეთმობა. ამ ეტაპზე ინსპექტორების მიერ უკვე რამდენიმე ათეული კომპანიაა შემოწმებული. ჯარიმის ხსენება და დადგენილების შინაარსი არც თუ სრულმა ცოდნამ, ბევრი გუშინ დააბნია კიდეც, ვინ უნდა დარეგისტრირდეს და არის თუ არა ხელახალი რეგისტრაცია საჭირო. განმარტებებს ახლა სტუმრისგან მოვისმენთ ბექა ფერაძეს, ჯანდაცვის სამინისტროს შრომის ინსპექტორების დეპარტამენტის უფროს მასპინძლობ საქმიანი დილის ეთერში მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. სანამ ეთერში შემოვიდეთ, თქვენც დაგვიდასტურეთ, რომ ძალიან ბევრისგან იყო გამოხმაურება ამ თემაზე. მოდით რეალურად განმარტოთ, ვინ ხდება რისკის ქვეშ, რომელსაც შეიძლება ჯარიმა დაეკისროს და საჭირო არის თუ არა ხელახალი რეგისტრაცია მათთვის, ვინც უკვე რეგისტრირებულია. დიახ, მოგესალმებით. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თქვენი ეთერით. შესაძლებელია რომ მოგვეცით რომ გაგვიჟღერებინა და კიდევ ერთხელ მიგვეწოდებინა ბიზნესთვის ის სიახლეების შესახებ ინფორმაცია, რომელიც ესოდენ მნიშვნელოვანია. გამოხმაურება მართლაც რომ დიდია, განსაკუთრებით ბოლო დღეებში, როდესაც მოახლოვდა ეს ეწოდებული დედლაინი. კი ბატონო, რას მოიცავს ახლა ეს პროცედურა? პირველ ეტაპზე მოგეხსენებათ, რომ შრომის ოფიციების კანონი მომავალწელიდან უნდა გავრცელდეს ეკონომიკური საქმიანობის ყველა სექტორზე, მაგრამ პირველ ეტაპზე, პირველ წელს, ანუ 2018 წელს განისაზღვრა, რომ კანონის მოქმედება გავრცელდება მძიმე მავნე და საშიში საწარმოებზე. ასეთი საწარმოების ნუსხა, ეს არის საქართველოს მთავრობის დადგენილება 391, რომელიც განსაზღვრული არის იმ სამუშაოთა ჩამონათვალი და იქ ამ ნუსხაში არსებული სამუშაოების ჩამონათვალს რომელი ბიზნესი საწარმოებს, თუნდაც ერთი პროფილის იყოს, ისინი ვალდებული არიან, რომ ამ მიზნით მოახდინონ თავიანთი საქმიანობის რეგისტრაცია. ეხლა ხშირად გაჩნდა კითხვები, რომ რატო უნდა მოახდინოს თავიდან რეგისტრაცია, როდესაც ერთხელ უკვე რეგისტრებულია. რეგისტრაციას აქვს შემდეგი მიზნები. ერთი, რომ შრომის ინსპექციას ჰქონდეს ბაზა იმისა, რომ სრულყოფილად მოახდინოს იდენტიფიცირება თუ რა საწარმოები არსებობს ქვეყანაში და ამ მიზნით შეიმუშაოს გარკვეული პოლიტიკები. გარდა ამისა, თქვენ მოგეხსენებათ და წეღან აღნიშნე, რომ არაერთი დადგენილება და კანონში სხვადასხვა ცვლილებები არის დაგეგმილი. გარდა ამისა, იგეგმება, რომ ძალაში შევიდეს რამდენიმე ევროკავშირის დირექტივა, რომელიც ადაპტირებაზე ჩვენ დაწყებული გვაქვს უკვე მუშაობა და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რომ გქონდეს ერთიანი რეესტრი ბიზნესის, სადაც მივაწოდებთ ინფორმაციას და ბიზნესი იქნება საქმის კურსში, ესე იგი ყოველდღიურად და ჩვენ გვექნება მათთან წვდომა და გავაგებინებთ იმ საკანონმდებლო სიახლეებს და ინიციატივებს, რომელიც ჩვენ სექტორების მიხედვით კი ბატონო, ეს გვჭირდება ჩვენ ანალიზისთვის და გვჭირდება იმისათვის, რომ მოახდინოთ იდენტიფიცირება, რომ ამ მძიმე მავნე და საშიში ამ მიზნებისთვის, რა მიზნებიც განსაზღვრა შრომის საფრთხეების კანონმა, რა კომპანიები არსებობს. ბუნებრივია ჩვენ გვაქვს სხვა წვდომებიც კომპანიებთან, მაგრამ გარდა იმისა, რომ ერთიანი ბაზა გქონდეს, ჩვენ გვჭირდება მათთან კომუნიკაცია, რომ მათთავე სასარგებლოდ ინფორმაცია იყოს მიწოდებული. თუ ამ ტიპის საწარმოს, რომელსაც ახლა ჩვენ ვასახლებთ, მძიმე და საშიში პირობებიან საწარმოს, ან ბიზნესს უკვე ჰქონდა ამავე პროფილით გავლილი რეგისტრაცია. მათ უნდა გაევლოთ თუ არა და შეუძლიათ თუ არა დღეის ჩათვლით გაიარონ რეგისტრაცია და არიან თუ არა ვალდებულები, რომ კიდევ ერთხელ მიმართონ იუსტიციის სახლს იმისათვის, რომ პროფილთან დაკავშირებით რაიმე გაურკვევება არ იყოს და თქვენთან და დადგენილებასთან მიმართებით კონფლიქტს არ ქონდეს ადგილი და ჯარიმის თქვა სხვაგვარად არ გახდნენ. თუ უკვე იყოს სწორად დარეგისტრირებული პროფილი.
ძალიან საინტერესო შეკითხვა არის, ესე იგი ეს განისაზღვრა იუსტიციის მინისტრის აქტით, რომელმაც დაარეგულირა ეს მართლობა. კანონში ცალსახად არის დაფიქსირებული, რომ ამ მიზნისთვის კომპანიებმა უნდა მოახდინონ, ესე იგი, რეგისტრაცია და შესაბამისად პროფილის განახლება იმისათვის, რომ ესე იგი ჩვენ გვქონდეს განახლებული ინფორმაცია. უნდა განახლოს პროფილი ძიმე და საშიშპირებებიან სამუშაოს კი ბატონო და ეს განპირობებულია იმით, რომ ბიზნესმა შესაძლოა ესე იგი პერიოდულად გარკვეული ცვლილება განახორციელოს თავიანთი საქმიანობის და ეს მიზნები სწორედ ამიტომ არის განსაზღვრული, რომ ყველა უნდა დაარეგისტროს საქმიანობა და ეს არის აბსოლუტურად უფასო პროცედურა, მხოლოდ და მხოლოდ უნდა მოინიშნოს თავი, რომ ამ მიზნებისთვის, რომელიც განსაზღვრული არის შრომის უსაფრთხოების კანონით, არის შრომის უსაფრთხოების კანონი გავრცელდება ყველა კომპანიაზე, მაშინ უკვე ყველა კომპანიას მოუწევს ამ საქმიანობის რეგისტრაცია ხელახალი. ანუ ეს უკვე არის მსჯელობის საგანი პარლამენტში ჩვენ საკომიტეტო მოსმენაზე ვიმსჯელებთ ამ საკითხზე, ალბათ ეს აღარ იქნება აუცილებელი, გამომდინარე იქიდან რომ აბსოლუტურად ყველა სექტორზე გავრცელდება და ჩვენ სხვა სახის ინიციატივები გვაქვს ამ მიმართულებით, რომ ერთიანი სტანდარტი რომ განსაზღვროთ და გქონდეს მათთან კომუნიკაცია. ჩვენი ინიციატივა იყო რომ კომპანიებს ჯანდაცვის მინისტრის ბრძანებით შემუშავდეს სამართლებრივი აქტი და საფრთხეების შეფასების და რისკის იდენტიფიცირების პროცედურა ყოველწლიურად მოგვაწოდოს კომპანიებმა. ამიტომ მიზანი რომ ჩვენ გქონდეს ერთიანი რეესტრი და მათთან კომუნიკაცია დარჩება იგივე, უბრალოდ ფორმა შეიძლება იყოს განსხვავებული. აი რა ხდება ორშაბათს? დღეს არის ბოლო ვადა, ხო? ვიდრე დაჯარიმებას ინიციატივა გვაქვს, SMS-ებს დაუგზავნით ყველა მეწარმეს კიდევ ერთხელ შევახსენებთ, რომ მათმა უნდა დაარეგისტრირონ თავიანთი საქმიანობა და იმისთვის რომ არ იყოს ესე იგი ინფორმაციის ნაკლებობა, ჩვენ ესე იგი ყველა რეგიონი მეტნაკლებად მოვიარეთ და ამ პროცესს ვაგრძელებთ და ბიზნეს მაქსიმალურად მივაწოდეთ ინფორმაცია, მათ შორის მუნიციპალური წარმომადგენლობაც იყო ამ პროცესში და გარდა ამისა დღეს SMS-ების სახით კიდევ ერთხელ მივაწვდით ინფორმაციას, რომ დედლაინი მოახლოებულია და მათ უნდა მოახდინონ რეგისტრაცია. რა ხდება ორშაბათს? თუ დღეს აი რაღაც გარკვეული სუბიექტური თუ ობიექტური მიზეზების გამო ბიზნესი ვერ მოახერხებს დარეგისტრირებას, ის ორშაბათს გარანტირებულად ჯარიმას იღებს, თუ იმ შემთხვევაში ეწერება ჯარიმა, თუ კი შემოწმებისას ანუ თუ ორშაბათს გადარჩით, აუცილებლად უნდა მიაკითხოთ რეესტრის და უნდა დარეგისტრიროთ. სამშაბათს თუ გადარჩით, 4 შაბათს მაინც უნდა მიაკითხოთ რეესტს, მაგრამ აი კომპანიები, რომლებიც დღეს თქვათ დროებით შეჩერებული აქვთ თქვათ საქმიანობა, ბიზნესის აქტივობა, მათაც უნდა მოახდინონ ცვლილება რეესტში. ანუ შრომის ინსპექცია ამოწმებს საწარმოო პროცესს, როდესაც შრომითი ურთიერთობები მიმდინარეობს. შესაბამისად, თუ შეჩერებული არის, ბუნებრივია ჩვენს მიერ შემოწმება ვერ მოხდება, თუმცა როგორც კი დაიწყებს ფუნქციონირებას, ისინი ვალდებული იქნებიან უკვე რომ მიუთითონ საქმიანობა. თუ არ დაიწყო, მე ნუ აღარ დაჭირდება შესაბამისად. შეჩერებულ პროცესს ბუნებრივია ვერ ჩვენ ვამოწმებთ, სადაც არსებობს შრომითი ურთიერთობები, ანუ საწარმოო პროცესი, ეს შრომითი აქტივობები მიმდინარეობს, თუ არ მიმდინარეობს, ფიზიკურად ვერ შევამოწმებთ. და ჩვენი მიზანი არ არის რომ ვინაიდან არ დარეგისტრირდი, ეხლა უნდა დაგაჯერებო. მოდ სანამ დაგემშვიდობებთ, კიდევ ერთხელ გამარტოთ, ვის ეხება, რა პროცედურები უნდა გაიარონ და რა ჭირდებათ იმისათვის, რომ ეს რეგისტრაცია დაფიქსირდეს და პრობლემები არ შეექმნათ მაყურებლისათვის, რომ იყოს ხადი და ნათელი და იცოდნენ, რომ ორშაბათიდან უკვე რისკის ქვეშ არიან, რომ შეიძლება მათ დაჯარიმება მოხდეს და ამიტომ დღეს უნდა შეეცადონ უკიდურეს შემთხვევაში, ანუ რაც შეიძლება მალე მოახდინონ ხელახალი რეგისტრაცია. განმარტავ თქვენის ნებართვით, საქართველოს ეროვნული კლასიფიკატორით არ ვიცი რამდენად ჩანს, საქართველოს ეროვნული კლასიფიკატორით განსაზღვრული არის, ასე იგი ეს ბოდიში ეს ჩამონათვალი, მათ შორის ჩვენს ვებგვერდზე შეგიძლიათ იხილოთ, რომელიც მიგეთითებთ ბმულზე, ამ სვეშ თქვენ ანახეთ კამერას, ეს ბმული გადაგიყვანთ ამ ჩამონათვალზე ელექტრონულად და ნებისმიერ შემთხვევაში შეძლებთ, რომ თქვენი თქვათ ამ შემთხვევაში პროფილი შეამოწმოთ. ხო, თუმცა ბიზნესმა, ვინც ამ მიმართულებით საქმეობს, კი უნდა იცოდეს წესით ეს ნუსხა, რომელიც უკვე რახანია დამტკიცებული. კი ბატონო, და უბრალოდ აქ არის კოდები მითითებული, იმისათვის რომ ადვილი ყოფილიყო იდენტიფიცირება, რომ რომელი სამუშაო მიეკუთვნება მძიმე მომენტ და საშიშს ამ კანონის მიზნებისთვის.
შესაბამისად, ესე იგი, ეროვნული კლასიფიკატორის მიხედვით თუ რაიმე გაუგებრობა იქნება, ეს არის SEC 2016-ის მიხედვით გაკეთებული მონაცემები, სადაც თითოეულ სამუშაოს წარმოებას აქვს მინიჭებული უნივერსალური კოდი და ამით ბიზნესი ძალიან მარტივად მოახდენს თავის იდენტიფიცირებას. მივარ რეესტრში დაარეგისტრირებს, დღეს ეს უფასო პროცედურა არის და შეუძლიათ რომ ყოველგვარი დანახარჯის გარეშე მოხდეს, უბრალოდ ყურადღება უნდა გამოიჩინოთ იმისათვის, რომ არსებულ კანონმდებლობასთან იყოს შესაბამისობაში და შემდეგ ინსპექტირების შემთხვევაში. თუ რამდენი კომპანიას ეხებოდა დაახლოებით 50,000-ზე იყო. თქვენ გააქვთ მონაცემი, რამდენმა შეცვალა და დაარეგისტრირა თავიდან თუ არ გაქვთ? ჩვენ გამოვითხოვთ უკვე ინფორმაციას, როგორც კი რეგისტრაცია დასრულდება პირველად ინფორმაციით და მათ შორის არსებობს ესეთი პორტალები, სადაც ჩვენ წვდომა გვექნება კომპანია დარეგისტრირებული არის თუ არ არის. ანუ გადარჩი ცოტა ესეთი თემა. დიდი მადლობა ამ განმარტებისათვის. დარწმუნებული ვარ და იმედი მაქვს უბრალოდ რომ ყველა ბიზნესისთვის გასაგები არის და რა თქმა უნდა ეს იქნება შეხსენება რომ მათ პრობლემები არ შეექმნათ. ბექა ფერაძის ჯადაცვის სამინისტროს შრომის ინსპექტორების დეპარტამენტის უფროს მასმედლობით საქმიანი დილის სტუდიაში. გადავხედოთ როგორი ამინდი გველოდება ამ უქმეებზე და კიდევ ერთი სტუმარი ყავს სტუდიაში. რამდენიმე წუთში შემოგიერთდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. განაგრძოთ პირდაპირ ეთერში მუშაობას. დაგვიანებული ივენთ კალენდარი ქვეყანაში ისევ პრობლემაა. ტურიზმის ინდუსტრიაში ჩართული ადამიანები სხვადასხვა ფესტივალისა თუ ღონისძიების დაგვიანებულ თარიღს აპროტესტებენ და აღნიშნავენ, რომ თუ კი დროულად არ მოხდება დაგეგმა და მათი შეტყობინება ღონისძიების ჩატარებას აზრი ეკარგება, რადგან ტურისტების ჩამოყვანას და საინტერესო პაკეტების შექმნა შეთავაზებას უკვე ვეღარ ახერხებენ. თემაზე მარიამ ადამიანს სტუმართან ერთად ისაუბრებს უფრო ვრცლად. მარიამ, დილამშვიდობის. დილამშვიდობის ბექამ. ტურიზმის სექტორის წარმომადგენლები, როგორც აღნიშნა უკვე წლებიერად საუბრობენ ტრადიციული ყოველწლიური ღონისძიებების, ეგრეთ წოდებული ივენთების კალენდრის დროული გამოქვეყნების პრობლემაზე. გამონაკლისი არც მიმდინარე წელი ყოფილა, რადგან თბილისის მერიამ კვლავ დააგვიანა თბილისობის დღესასწაულის კონკრეტული თარიღის დასახელება. შესაბამისად, კერძო სექტორის წარმომადგენლების აზრით ის ფაქტი, რომ ბიზნესმა გარკვეული დროით ადრე არ იცის, თუ როდის ტარდება დედაქალაქში თბილისობა, ნეგატიურად აისახება როგორც ტურიზმის ბიზნესზე, ისე ზოგადად დედაქალაქში ტურისტების მოზიდვაზე, ხოლო თუ თბილისობის კალენდარი დროულად არ დასახელდება, დღესასწაულის ჩატარებას ამბობენ,
ამბობენ, რომ საერთოდ აზრი ეკარგება. თემაზე სასაუბროთ ტუროპერატორთა ასოციაციის თავმჯდომარე ია თაბაგარი დავპატიჟეთ, რომელიც უფრო ვრცლად ისაუბრებს პირდაპირ ეთერში აღნიშნულ პრობლემაზე და ზოგადად ლაინაპზე, რომელიც როგორც წესი ქვეყანაში გვიან ქვეყნდება. დილა მშვიდობისა. მადლობა რომ დაგვდახვნით. თბილისობით დავიწყოთ. რამდენად აქვს აზრი ამ ფესტივალის ჩატარებას დედაქალაქში ტურისტული თვალსაზრისით და შეძლებენ თუ არა უკვე ტუროპერატორები და ტურისტული სააგენტოები მოიზიდონ ტურისტები აღნიშნულ დღესასწაულზე. პირველ რიგში ვიტყოდი რომ აზრი რასაკვირველი აქვს, იმიტომ რომ ტრადიციად იქცა უკვე მრავალი წელია, თუმცა ყოველთვის ჩნდება კითხვა, რამდენად ვიყენებთ ამ შესაძლებლობას და რამდენად ეფექტური იქნება თავისთავად ქვეყნისთვის, სახელმწიფოსთვის და მოსახლეობისთვის, ისე როგორც ზოგადად ტურიზმისთვის და საქართველოს იმიჯისთვის. ანუ რამდენად ეფექტური იქნება წელს მაგალითად? წელს როგორ გითხრათ, ძალიან ბევრი ტურისტული კომპანია, რომელიც წლის დასაწყისიდან ცდილობდა თარიღი დაედგინა თბილისობის და ვერ მიაღწია ამას, თუმცა შუამდგომლობა სახელმწიფო ორგანიზაციებსაც თხოვეს და ამაში ტურიზმის ადმინისტრაციაც იყო ჩართული, მაგრამ მერიის გადაწყვეტილება უნდა ყოფილიყო. სულ ეხლა ხანს არც თუ ისე დიდი ხნის წინ გამოქვეყნდა ეს და ამიტომ ძალიან ბევრი კომპანიამ რაღაც დაკვეთები დაკარგა, შეიძლება ითქვას, ან გადაიყვანა ეს ჯგუფები სადღაც სხვა ან შეიძლება ითქვას, რომ იმ პოტენციალს, რაც გვაქვს და იმ შესაძლებლობას საქართველოს ხელისუფლება და იგივე ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია ვერ იყენებს, ხო? ანუ გულისხმობ ფრანკფურტის ფესტივალსაც, რომელიც ტარდება სულ ახალ ხანს ტარდება და რამდენად ვიყენებთ ამ შესაძლებლობას, რამდენად ხდება პოპულარიზაცია ამაზე. მე ვფიქრობ, რომ თავისთავად ფრანკფურტის წიგნის გამოფენაზეც არ ვიცი, ძალიან დიდი ხნით ადრე იწყებენ ქვეყნები მზადება, 3 წლით ადრე და ჩვენთან რაღაც ბოლო წუთი ქვია, 1 წლით ადრე როცა ტარდება და თავისთავად თვითონ საქართველოშიც კი არ იყო შესაბამისად გაშუქებული იმისათვის, რომ მრავალი დარგი, რომელსაც შეუძლია მიიღოს მონაწილეობა და წარმოდგენილი იყოს, ძალიან ლამაზად, ასე ვთქვათ, რამდენად ეს ყველა დარგი დაიფარა. თუმცა ახლა წიგნები ითარგმნა, რამდენიმე ტურისტული კომპანიას მონაწილეობს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ჩემი შეიძლება სუბიექტური აზრი იყოს, რომ შეიძლება ეს ბევრად ეფექტური ყოფილიყო. ეს არ არის მხოლოდ ტურიზმის ადმინისტრაციის პრეროგატივა, პირიქით, ეს არის კულტურის სამინისტროს სხვადასხვა ორგანიზაციები, რომლებმაც ერთმანეთთან უნდა ითანამშრომლონ აუცილებლად და ეს უნდა იყოს რაღაც ერთობლივი, როგორც პროდუქტი, ისე წარმოდგენილი. თუმცა რაღაც სულ დაძაბულობები, ცვლილებები, თანამდებობებზე ადამიანების ცვლილება ძალიან ხშირად ჩვენს ქვეყანაში ზუსტად აი ამას იწვევს, რომ არასტაბილური ერთი იწყებს, შემდეგ ეს წყდება, მეორე შვიდან აგრძელებს და ასე შემდეგ. რო ითქმება, რომ ეს შანსი, რაც არის ფრანკფურტის წიგნის გამოფენა, როგორ შეიძლება რომ ქვეყანამ არ გამოიყენოს. მეტი შანსი ესეთი როდის გვექნება? არავინ არ იცის, შეიძლება 20 წლის მერე თუ 30 წლის მერე. რა მოხდება იმ შემთხვევაში თუ კი ღონისძიების კალენდარი იქნება 6 თვით ადრე ცნობილი, ანუ რა შეცვლის ტურისტული კერძო სექტორისთვის? მე ვფიქრობ, რომ 6 თვით არ არის საკმარისი, იმიტომ რომ ყველა ქვეყანაში, ცივილიზებულ სამყაროში ბევრად ადრე არის ხოლმე ცნობილი, როგორც ღონისძიებები, ფესტივალები იქნება, კონცერტები თუ რაღაც ნებისმიერი შეიძლება პროგრამაც კი. ეს არ ეხება მხოლოდ კულტურულ ნაწილს და მუსიკალურ ფესტივალებს. ეს ეხება შეიძლება ეს იყოს დაცული ტერიტორიების პროდუქტი, ასე ვთქვათ, გარემოს დაცვასთან მიმართებაში დაგეგმილი რაღაც ღონისძიება. ეხლა არის 2018 წელი და ალბათ დარწმუნებული ვარ, რომ ტურიზმმა რომ ეფექტურად იმუშაოს და რომ ხმამაღლა შეგვეძლოს ვთქვათ, რომ ჩვენ ცივილიზებულად მუშაობთ და ფეხდაფეხ მიყვებით ცივილიზებულ სამყაროს, უნდა ვიცოდეთ 2019 წელს, 2020 წელს, როდის იქნება თბილისობა და მნიშვნელობა არ უნდა გქონდეს ხელისუფლება, შეიცვლება თუ არ შეიცვლება, ეს ესე უნდა დარჩეს, რა კი ნათქვამი. რაც შეეხება ზამთრის ტურისტულ სეზონს, აუცილებლად უნდა გკითხოთ, არის თუ არა დაგეგმილი, იცის თუ არა კერძო სექტორმა რა არის უკვე დაგეგმილი მიმდინარე უკვე 2019 წლის ზამთრის ტურისტულ სეზონებზე, გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან ბევრი ფული იხარჯება ამ კურორტების განვითარებაში. არის თუ არა შანსი, რომ წელს უფრო მეტი ტურისტი მოვიზიდოთ იგივე ღონისძიებების და ფესტივალების წყალობით? ძალიან ეჭვმეპარება, ეხლა რაიმე კალენდარი უკვე არსებობდეს ზამთრის კურორტების, მით უმეტეს ბევრი ზამთრის კურორტი გვაქვს. მხოლოდ მოზიდვაზეც არ არის ეს ზამთრის კურორტი
პროექტებს ალამაზებს ფესტივალები, ღონისძიებები, კონცერტები, ასევე შემოაქვს ძალიან დიდი შემოსავალი, რომელიც შიდა ტურიზმიდანაც, მეზობელი ქვეყნებიდან და ცოტა შორეული საზღვარგარეთიდანაც. ეხლა ესე გაწერილი არ ამგონია რომელიმე ორგანიზაციას ეს კონდეს, ყოველ შემთხვევაში ეს ინფორმაცია კერძო სექტორამდე ნამდვილად არ მოსულა და მე ვფიქრობ, რომ კარგი ფორმა იქნებოდა, რომ აი უკვე ოქტომბერი დადგება მალე და უკვე ოქტომბერში უნდა კეთდებოდეს პრეზენტაციები სახელმწიფოს მიერ კერძო სექტორთან თანამშრომლობით, ასევე კერძო სექტორმა უნდა წარმოადგინოს ვინიდას გეგმას, თუნდაც თითოეული კურორტი რას გეგმას, გუდაურიდან გოდერძამდე, სვანეთიდან ბაკურიანამდე და ასე შემდეგ. ან თუნდაც საახალწლო რომ ავიღოთ დედაქალაქში არის თუ არა დაწყებული გაყიდვები უკვე საახალწლო პაკეტების შეთავაზება ტურისტებისთვის. ჯერჯერობით გავსი არ არის და ყოველ წელს გულის ტკივილი თუნდა აღვნიშნოთ როგორც მოქალაქეებმა, როგორც იგივე ტურიზმის სექტორის წარმომადგენლებმა, რომ ჯერ არაფერი არ არის როგორც წესი და ეს ალბათ რა ვიცი ორი თვე დაჭირდება კიდე ამას. რაც ძალიან სამწუხაროა, იმიტომ რომ ჩვენ ყოველ წელს კარგავთ დასავლეთიდან ტურისტების მოზიდვის შესაძლებლობებს ზამთრისთვის საახალწლოდ და რა ვიცი ისევ ალბათ ისევ იქნება ირან-არაბული სამყაროს იმედად ნაკლები ევროპელი ტურისტი იქნება ხო სავარაუდოდ? რაც ნაკლები იქნება ალბათ, მაგრამ ევროპელი ტურისტი ხარისხს ნიშნავს პირველ რიგში და რაც საქართველოსთვის უნდა იყოს ძალიან მნიშვნელოვანი და არა მხოლოდ რაოდენობა, რამდენი ადამიანი შემოვიდა ქვეყანაში. ზაფხულის ტურისტული სეზონი დასრულდა და მინდა გკითხოთ კიდევ ერთ ფესტივალზე, ან ჩეკინ ჯორჯიაზე, ამ ფესტივალის ეფექტიც რომ დავითვალოთ, რამდენად არის მომგებიანი სახელმწიფოსთვის და ტურისტული თვალსაზრისით ეს პროექტი? გაამართლა თუ არა ზოგადად. პირველ რიგში უნდა დაითვალოს, რამდენი დაიხარჯა. რომლის ლაინაპიც შეგაწყვეტნებთ, ასევე გვიან ქვეყნდება ხოლმე როგორც წესი და ბოლო წუთებამდე არ ვიცით შემსრულებელი ვინ ჩამოვა ქვეყანაში. იცით რა, ეს არის თვლად ის არის ფესტივალები, რომ რამდენი იხარჯება და რა შეიძლება მოიტანოს, რა სარგებელი შეიძლება მოიტანოს იგივე ძალიან რთულია ხოლმე მარკეტინგულად იმის გათვლების გაკეთება, რამდენი დაიხარჯა და დაუშვათ 3 იმდენ შემოსავალს ველოდებით. ეს ჩეკინ ჯორჯია უკვე მე რამდენი წელია სულ ამაზე კერძო სექტორის ზუსტად ამას ჩივის რომ ბოლო წუთას არის ჩეკინ ჯორჯია 2018 უნდა ყოფილიყო მე თუ მკითხავთ 2017 წელს უკვე სრულიად ცნობილი და ეხლა 2018 წელია ჩვენ უკვე უნდა ვიცოდეთ 2019 წლის ჩეკინ ჯორჯია რა იქნება რა რესურსებიდან იხარჯება ამ ფესტივალისთვის ფული რამდენად მომგებიანია და ვისთვის არის განკუთვნილი. რა ეფექტი მოხდა, რა სარგებელი. მე ვთვლი რომ გეთანხმებით, კონცერტის გჭირდება ფესტივალიც, მაგრამ რაღაც უნდა იყოს შემეცნებითი, ან მომგებიანი, უფრო დახვეწილი, ასე ვთქვათ. და კიდევ ერთ გკითხავთ, გარდა დაგვიანებული კალენდრისა, აი ბოლო პერიოდში რა აწუხებს ტურისტულ კერძო სექტორს ამ დარგში, ამ სექტორში? ზოგადად ტურიზმში. ეხლა უკვე ფაქტობრივად აქტიური სეზონის ერთი თვე დარჩა ტურიზმში და როგორც აწუხებდა 10 და 15 წლის წინ, ზუსტად ისე აწუხებს მომწესრიგებელი სველი წერტილები გზებზე, ისევ დანაგვიანება, გზის გასწვრი, ინფრასტრუქტურა, ისევ ავტობუსების გასაჩერებელი ადგილები არ არის, სოფლიო ბანკის მიერ დაფინანსებული პროექტები ისევ არ არის დასრულებული. და ასე შემდეგ, ბევრი რო გითხრათ, რომ რაღაც უცებ მოგვარდა რაღაცები, რაც 5 წლის წინათ პრობლემა იყო, ესე არ არის. რაღაცები მოგვარდა, ეს გზებს შეეხება შეიძლება უფრო მეტად, რაღაცები ისევ ვერ მოგვარდა. ძალიან დიდი მადლობა თქვენ სტუმრობისთვის. ია თაბაგარი ტუროპერატორთა ასოციაციის თავმჯდომარე სტუმრობდა და ჩვენ საუბრობდით ფესტივალებზე, ღონისძიებებზე, რომელთა თარიღი როგორც წესი ქვეყანაში და ლაინაპი იგვიანებს ხოლმე. მადლობა მარიამს და მის სტუმარს და თუ ფესტივალები განსაკუთრებით გიზიდავთ, თქვენს მოგზაურობასაც სიამოვნებით დაამთხოვდით საერთაშორისო ფესტივალების კალენდარი გაგიმზადეთ ამისთვის. თბილისობა ამ კალენდარში იმედია მალე მოხდება და იქამდე სალომე ჭიპაშვილმა შეაგროვა მსოფლიოს ყველაზე შთამბეჭდავი ფესტივალების მოკლე ჩამონათვალი. ჰოლი გაზაფხულის ფესტივალია ინდოეთში, რომელიც ასევე ფერების ფესტივალის სახელითაა ცნობილი. ის 2 თვეს გრძელდება და ძირითადად თებერვალ-მარტში ტარდება. თამაში ჩართულია ყველა ასაკისა და სქესის მიუხედავად.
ბორენგის ტალახის ფესტივალი. ეს ფესტივალი სამხრეთ კორეის ერთ-ერთმა კოსმეტიკურმა კომპანიამ დააფუძნა. ფესტივალი 20 წელია ყოველწლიურად ივლისის თვეში იმართება და ათეულ ათასობით ტურისტი სტუმრობს. რიო-დე-ჟანეიროს კარნავალის განუყოფელი ნაწილი ცეკვა და მუსიკაა. ყველაზე პოპულარული ცეკვა კი სამბაა. ფესტივალი თებერვალში ან მარტში იმართება და ყოველ წელს 2 მილიონამდე მონაწილე ჰყავს. ლა ტომატინა ყველაზე უჩვეულო და სახალისო ფესტივალია ესპანეთში. პომიდრებით ომი ანუ ლა ტომატინა ყოველი წლის აგვისტოში ტარდება. ოქტობერფესტი მსოფლიოში ყველაზე დიდი ლუდის ფესტივალია, რომელიც ყოველწლიურად გერმანიაში, მიუნხენში ტარდება. 16 დღიან დღესასწაულს ყოველწლიურად 6 მილიონი ადამიანი ესწრება. ფესტივალი სექტემბრის ბოლოს იწყება და ოქტომბრის პირველ კვირაში მთავრდება. სონკრანის წყლის ფესტივალი. ეს არის ტაილანდის ახალი წლის ფესტივალი, რომელიც აპრილის ყველაზე ცხელ დღეებში იმართება. ფარნების ფესტივალი ტაივანში თებერვალი-მარტში ტარდება. ამ დღეს მორწმუნეები ათასობით სურვილებითა და სურათებით დამშვენებულ ანთებულ ფარანს ცაში უშვებენ, რაც დღესასწაულს დიდებულ ელფერს სცემს. ტრადიციად ქცეული ვენეციის კარნავალი. 900 წელია ეს ფესტივალი იტალიაში ჩასული ტურისტებისთვის ზღაპრულ დღესასწაულად იქცა. კარნავალი ყოველწლიურად თებერვალში დიდი მარხვის დაწყებამდე ტარდება. მიცვალებულთა დღისადმი მიძღვნილი აღლუმი მექსიკაში 31 ოქტომბრიდან 2 ნოემბრის ჩათვლით იმართება. აღლუმის დროს გარდაცვალებასა და დაკრძალვასთან დაკავშირებული მრავალგვარი ატრიბუტიკა გამოიყენება. იუნესკომ გარდაცვალების დღისადმი მიძღვნილ დღესასწაულს არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის სტატუსიც კი მიანიჭა. და ბოლოს სანქტ-პეტერბურგის თეთრი ღამეების ფესტივალი. ყოველწლიური საერთაშორისო ხელოვნების ფესტივალია, რომელიც შუაღამისას მზის სეზონზე ტარდება. თეთრი ღამეების სეზონის კულმინაციას ალისფერი იალქნები წარმოადგენს. ორშაბათიდან, ანუ 1 ოქტომბრიდან ტაქსების ბრძოლები, რომელთა რეგისტრაციაც გავლილი არ ექნება და ლიცენზიას ათლობენ, მონიტორინგისას დარღვევის აღმოჩენის შემთხვევაში 200 ლარით დაჯარიმდებიან. ასე რომ კიდევ 2 დღე აქვთ მათ სფეროში დასაქმების სურვილი თუ ჯერ კიდევ აქვთ, შესაძლოა საკმაოდ დიდი ჯარიმა თავიდან აიცილონ. ტაქსებს მომდევნო 1 წელში კიდევ რამდენიმე აუცილებელი მოთხოვნის დაკმაყოფილება დასჭირდებათ. რამდენად მძიმე ხარჯია და ახალი ვალდებულებები რამდენად მძიმედ დააწვევათ კისერზე, ამას აუცილებლად გავშლით თემას, თუმცა ახალ რეგულაციებში მაგალითად ტაქსიფაის მომხმარებლები რამდენად ხვდებიან, ჯერ ამის გარკვევას ვცდილობთ. ნინი ლონგურაშვილი არკვევდა ამ თემას და მოდით სიუჟეტი ვნახოთ. ახალი რეგულაციები, რომელიც 2019 წლის 1 ოქტომბრიდან უნდა ამოქმედდეს. ამასთან დაკავშირებით ტაქსის კომპანიებს მიაჩნიათ, რომ ეს რეგულაცია არ მოუტანს არანაირ სარგებელს, არც ტაქსის მძღოლებს და არც მგზავრებს. კომპანია 200-200-ის მმართველი ნიკოლოს ხოფერია მიესალმება ტაქსების ლიცენზირებას და ამ კუთხით ამ სფეროს დარეგულირებას, თუმცა ამასთან თვლის, რომ ახალი რეგულაცია მძღოლების უკმაყოფილებას გამოიწვევს, რაშიც მერიის ამ გადაწყვეტილებას არ მიიჩნევს მართებულად, რადგან 1 წელი საკმაოდ პერიოდია ასეთი ცვლილებებისთვის. ორკარია მანქანაზე, მარჯვენა საჭიერ მანქანაზე გასაკუთრებით, ტექდათვალიერება, ესენი ყველაფერი მისაღები და გადასარევია. რაც შეეხება ფერის ცვლილება, თქვათ 1 წელიწადში, რომ 1 წელი ძალიან ცოტა დრო არის ზოგადად და ფერის ცვლილება 1 წელიწადში უკვე მოთხოვნა რომ იყოს, ეს გამოიწვევს დიდ უკმაყოფილებას ტაქსის მძღოლების მხრიდან. ჩემი აზრით, ეს უფრო კარგი იქნება, რომ ზოგადად 4-5 წელიწადში ერთხელ პარკი ისედაც იცვლება და ესედაც, იმიტომ რომ ტაქსებს დიდი გარბენი აქვთ და რაღაცა მოიფიქრონ ისეთი, რომ გადანაწილებული იყოს, თქვათ, ეს 5 წლიან პერიოდზე. მსგავსად 200-200-ის პოზიციისა კომპანია მაქსიმიში აცხადებენ, რომ ერთიანი ფერის შემოღება მძღოლების უმრავლესობას შემოსავლის მიღების საშუალებას უკარგავს. ჩვენთან საუბარში მაქსიმის მენეჯერი ამბობს, რომ ტაქსების ერთიანი ფერის გამოცდილება სხვა ქვეყნებში ამ ბაზარზე ნეგატიურად აისახა. თბილისი არ არის პირველი ქალაქი მსოფლიოში, სადაც
სურთ ტაქსის ერთი ფერის დანერგვა. მსგავსი პრაქტიკა სხვა ქვეყნებშიც ყოფილა და უარყოფითი შედეგი მოყოლია ამ ყველაფერს. ტაქსის ერთი ფერის დანერგვა არ ნიშნავს იმას, რომ ეს გააუმჯობესებს მომსახურების ხარისხს და მგზავრების უსაფრთხოებას. ამის გამო ბევრი მძღოლი ვერ შეძლებს, რომ შეიძინოს ახალი ავტომობილი, ან გადაღებოს, ან გადააკრას ეს ფერი, ვინაიდან ეს არის ხარჯებთან დაკავშირებული. ტაქსის სხვა კომპანიებისგან განსხვავებით, ტაქსიფაის ახალი რეგულაციები არ ეხება, რადგან კომპანიაში ტაქსის მძღოლები რეგულარულად არ მუშაობენ, თუმცა ლიცენზიის აღება მათთვისაც სავალდებულოა. ცვლილებები ეხება რეგულარულად მოძრავ ტაქსებს, მაგრამ იმ ავტომობილებს, რომლებიც შეთავსებით ან აპლიკაციით ან გამოძახებით მუშაობენ, ეს თეთრი ფერი ან სპეციალური ნიშანი არ შეეხება, ამიტომ ამ მხრივ ჩვენთან ეს ცვლილებები, როგორც ვიცით, არ მოქმედებს ეს ცვლილებები ჩვენზე. უკვე ერთი კვირაა ჩვენ დავიწყეთ ლიცენზიების მიღება, ერთი კვირის განმავლობაში გვხდით მძღოლებს, რომ მოგვიდანონ ლიცენზია და ახალი მძღოლების რეგისტრაცია ლიცენზიის გარშე, რა თქმა უნდა, აღარ მიმდინარეობს. ამ ეტაპზე გაცემულია 6200-ზე მეტი ნებართვა. 1 ოქტომბრიდან ამ სერვისის გაწევა ნებართვის გარეშე დაჯარიმდება. ვისაც ნებართვა არ ექნება, მკაცრი მიდგომები იქნება. ჯარიმა 200 ლარი განაცხადა თბილისის მერმა. სტუდიაში სტუმართან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. მას პინძლობთ მამუკა მომლაძეს, ტრანსპორტის საქალაქო სამსახურის უფროს. ძალიან ბევრი კითხვა ამ თემასთან დაკავშირებით, მიუხედავად იმისა, რომ დიდი ხანია ვსაუბრობთ და პირველი რაც მინდა სიუჟეტიდან გამომდინარე დავსვა, ორშაბათიდან ტაქსიფაით სარგებლობას შეძლებენ თუ არა ადამიანები ახლიდან რეგისტრაციას, ვისაც ლიცენზია აქვს მარტივად. ანუ რა იცვლება ამ შემთხვევაში ტექნოლოგიური კომპანიებისათვის, რომლებიც უბრალოდ გამაერთიანებლები არიან მსგავსი მომსახურების შემთავაზებლებისათვის. პირველში მოგესალმებით, მივესალმებით მაყურებელს. ის რაც მოვისმენთ ახლა სიუჟეტებში, ფაქტობრივად თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ რეფორმა არის წარმატებული, ერთადერთი ფერზე გვაქვს რაღაც მსჯელობა, ყოფილება, რომ ნაკლები დრო არის და დანარჩენი მთავარი ის კომპონენტები, რაც რეფორმის ძირითადი ნაწილი არის, მძღოლის იდენტიფიცირება, რაც მგზავრს ამის საშუალება არ ქონდა მოხდება, იმიტომ რომ ნებართვა უნდა იყოს გამოყრული ავტომობილში, ის რომ უნდა იყოს მოწესრიგებული და ტექნოლოგიურება დაეწევა ეს იციან და გაცნობიერებული აქვს მძღოლებს, ის რომ 8000 ნებართვა არის გაცემული უკვე დღეს მდგომარეობით, ეს ნიშნავს, რომ უკვე დინამიურად კარგად მიმდინარეობს პროცესი. თბილისია საუბარი, რეალურად თბილისში შემოვიღეთ რეგულაცია და ის ვინც თბილისში მუშაობს და სრულიად თბილისში მუშაობს, ნებართვა უნდა ქონდეს. შემამისად კარგი ტემპით მიდის ნებართვების აღება და შემდეგი წელი, ანუ ერთ წელიწადში რა დამატებითი რეგულაცია იქნება. ძალიან მნიშვნელოვანია, რაც აღნიშნა კიდევაც ქალბატონმა, რომ ის ვინც ხშირად ანუ შეიძლება დილით სამსახურამდე ახდენს ტაქსის ტაქსს დიახ, აი მათი შეზღუდვა დაშვება კეთდება, იქნება A კატეგორია და B კატეგორია. B კატეგორია იქნება ის შემთხვევა, ადამიანს თუ სურვილი ექნება, რომ A პუნქტიდან B პუნქტამდე კონცენტრების მეშვეობით საკმაოდ წარმატებით მუშაობენ უკვე კონცენტრები, შეუძლია მიიღოს შეკვეთა და ჩვეულებრივად მოახდინოს კლიენტის გადაყვანა ერთი ადგილიდან მეორე ადგილას. მათ რეგულაცია გავრცელდება იმ ნაწილში, რომ მათთვის მოთხოვნა არ იქნება ფერის, მას B კატეგორიის შემთხვევაში არ ექნება უფლება, რომ განათავსოს ტაქსის ნიშანი. ანუ ის რასაც ახორციელებდა, იქ არანაირი შეზღუდვა არ იქნება. ანუ ჩვენი გათვლა, რომ ტვირთი არ ყოფილიყო მძღოლისთვის, ეს ერთი წელი განსაკუთრებულად და მომზადებული ყოფილიყო. 1 ოქტომბრამდე ხო იყო გარკვეული დიდი პერიოდი კიდე, რაზეც მსჯელობდით ჩვენ და აქტიურად განვიხილავდით ასევე ვიზუალს, აქტიურად განვიხილავდით და ვამბობდით რა იქნებოდა 1 ოქტომბრისთვის დამატებითი რეგულაციები, რეალურად ფერზე გვინდოდა შეჯერება და ფერზე შევჯერდით, რომ ეს უნდა იყოს თეთრი ფერის. ნუ თავობა ვიმსჯელეთ, მოკლედ, იმიტომ რომ თქვენი არგუმენტები რა იყო თორე? თეთრი ფერი, ახლა ქალაქში პრობლემა არის სუფთა ჰაერის სუნთქვა, ფაქტობრივად პრობლემა არის, ესე ვთქვით და ძალიან ბევრი მიმართულება, რაც ჩვენ დავგეგმეთ, ყველაფერი დაკავშირებული არის იმასთან, რომ თბილისში შესაძლებელი გახდეს სუფთა ჰაერის სუნთქვა და ამისთვის ძალიან ბევრი რამეს ვაკეთებთ. თუნდაც ის, რომ 2019 წლის ბოლომდე ახალი ავტობუსები იყოს, მთლიანად და ძველი ავტობუსი აღარ იყოს დედაქალაქში. ამაზე ვცდილობთ კითხოთ, მათ შორის სატრანსპორტო დაგეგმარებასთან დაკავშირებით, მაგრამ აი არგუმენტი თქვენი ბევრი მსჯელობა იყო სოციალურ ქსელში, თეთრი აჭუჭყის ამდანი ფერი არის და ერთგვარი შეღავათი შეიძლება იყოს ზღოლებისათვის და ასე შემდეგ. შავფერს პრობლემა ექნება, იმიტომ რომ ტაქსი მოწესრიგებული უნდა იყოს, კომფორტზე გათვლილი არის რეალურად და ძალიან ბევრი მოკლედ წმენდა ჭირდება და ანუ ვიზუალურადაც კარგია, ვიზუალურად მოგცემს ეკოლოგიურ ეფექტს, ესაც არის, ანუ იმიტომ რომ ახლა თეთრი უფრო ასოცირდება სუფთასთან და
როგორც თქვენ ახსენეთ, მოვლისთვის რომ არ ყოფილიყო არის. სავიზიტო ბარათი უნდა გახდეს, ეგრეთ წოდება თბილისისთვის, თბილისში ჩავდივარ და თეთრი ტაქსი ხდება. რომ არ ყოფილიყო, ასე ვთქვათ, ფერის შეზღუდვა, იყო თუ არა ეს დაშვება, ვთქვათ, რეგულაციის თუ აუცილებლად უნდა ყოფილიყო ფერის შეზღუდვა. შეზღუდვა არა, რეგულაცია, რომელსაც უნდა მოერგოს ყველა ტაქსი. ანუ მიზნები რაც ჰქონდა ამ რეფორმას, რაც თქვენ ახსენეთ და ამ, ვთქვათ, რომელიც ორ ეტაპად ხორციელდება, მიიღწევა, ვთქვათ, ლიცენზირებით, მიიღწევა იმით, რომ 2019 ტექ დათვალიერება იქნება სავალდებულო ყველასთვის, მიიღწევა იმით, რომ და ეს სისტემა შედარებით მოწესრიგებული იქნება, გამართული მანქანები, ნებართვები და შემდეგ, მაგრამ აი ეს ფერმა რა უნდა მოგცეს. მე გეტყვით, ის ვინც დღეს მოწესრიგებული არის, ტაქსის ბრძოლი მოწესრიგებული არის, ის გათვლილი აქვს თავის ავტომობილის კომფორტზე და ბევრი კლიენტი წავს. ის ვინც მუშაობს, იმიტომ რომ თავის დამატებით შემოსავლად აქვს რაღაცა ამაზე შეზღუდვა არავინ არ არის დაწესებული და შესაბამისად შეუძლია B კატეგორიის ჩვეულებრივად გააგრძელოს ეს მომსახურება და ჩვენ ავიღეთ ძალიან საკმაოდ ერთი წელი ეს არ არის მოკლე პერიოდი, თუმცა მანამდე ციცოდნენ რომ ვიზუალზე იქნებოდა საუბარი და ამის მზადება ადრევე დაიწყეს დიდმა ფენამ. ფერი არ იცოდნენ. ფერი არ იცოდნენ, მაგრამ ხო იცოდნენ რომ ვიზუალი და ფერი იქნებოდა შერჩეული. შესაბამისად კარგი პერიოდი არის აღებული და როდესაც ამდენი რამე კეთდება დედაქალაქში და ტაქსი თავისი არსით გათვლილი არის რომ კომფორტი უნდა იყოს. მოსახლეობისგან მოთხოვნაც არის ტაქსის მხრივ რომ ტაქსი უნდა იყოს კომფორტი, მე ტაქსს ვიძახებ, უნდა ვიცოდე. ხო, მწვანე მანქანა იყოს კომფორტი. კი, ტაქსი გამართული მწვანე. მოკლედ ესე რომ თქვა გემოვნებაზე არ დაუბრუნდეთ. ვინ გააკონტროლებს ამ ყველაფერს? მათ შორის იმას, რომ B კატეგორიის მძღოლმა ამ შემთხვევაში არ აიყვანოს A კატეგორიის მძღოლისთვის განკუთვნილი მგზავრი, ვინც მსგავსი მომსახურებით არის დაინტერესებული. ვინ გააკონტროლებს ამ ლიცენზიების არსებობას? ვინ შინაგან საქმეთა სამინისტრო ერთვება ამ საკითხში თუ მერიას დაჭირდება დამატებით? საპატრულო პოლიცია ერთვება, რა თქმა უნდა, მერიის ტრანსპორტ საქალაქო სამსახურს დღესაც აქვს ფუნქცია მიკროავტობუსების და ავტობუსების ნაწილში, დედაქალაქში M2 კატეგორიის და M3 კატეგორიის კონტროლის კუთხით და ასევე ჩვენ ნაწილშიც იქნება დაშვება, რომ ჩვენ ქონდეს ამის უფლება, თუმცა ძირითადი განახორციელებელი საპატრულო პოლიცია იქნება და ძალიან მარტივი მექანიზმები არსებობს იმისთვის, რომ გადაკონტროლდეს თუნდაც ის B კატეგორია, რომელსაც არ ჩანს, ვერ ხედავ ტაქსი არის თუ არ არის. გამოძახებით გადამოწმება რაღაც გამორიცხვის მეთოდით კოლ-ცენტრის საშუალები და თუ აღმოჩნდება რომ მას არ აქვს შესაბამისი კატეგორია, დაჯარიმდება აუცილებლად. პლუს ამას ის არის რომ ტაქსის ვიზუალი ვისაც ექნება და აღნიშნული ნიშანი, მათთვის გამოყოფილი იქნება უფასო დასადგომ ადგილები, სადაც სხვა ავტომობილი ვერ გააჩერებს. ანუ ერთი კუთხით კომფორტი იქნება მათთვის, პლუს ამას რეკლამის განსათავსებელი ადგილი ჩნდება და ეს მისი შემოსავალი იქნება და ეს რეკლამაზე მისი პირადი იქნება და ერთადერთი ის რაც კანონი არის, კანონით რაც არის გათვალისწინებული რეკლამის შესახებ, ის უნდა დაიცვას და დანარჩენი ისო ჩვენ ფასი დაუწესოთ ან ზღვარი დაუწესოთ, არა ეს მისი შემოსავალი და თვითონ დაარეგულირებს, ანუ რაც შეეხება რუღის რეკლამის გაყიდვა. აბრებს, ტაქსის აბრებს, რომელიც მერიამ უნდა გადასცეს ლიცენზირებულ მძღოლებს. პირველ ეტაპზე ჩვენ ვფიქრობთ, რომ ვინაიდან ვიზუალი შეიქმნა და შეიძლება ჩათვალონ, რომ ეს კიდე ძვირია და ხარჯი არის, ჩვენ გადავწყვეტთ, რომ პირველ ეტაპზე გადავცეთ, ხოლო გადავცემთ ერთ მძღოლს ამ შემთხვევაში ნებართვის მფლობელს, ტაქსის ნიშანს, თუ დააზიანოს, მე მან უნდა მიხედოს, პირველი ეტაპი იქნება. ყველას გადასცემთ, ვინც ნებართვის მფლობელს, ყველას გადაეცემა ერთჯერად და ტაქსის ნიშანი. ანუ მერიას დაუჯდება. სხვადასხვა ფასები არის, ჯერ მიმდინარეობს გამოკითხვა, რა თქმა უნდა, ჩვენ მოგვიწევს ამის ტენდერი ტყიდვა, გვინდა შევარჩიოთ ჩვენ ეს იყოს ხარისხიანი, კარგად მანათობელი და ვიზუალურად რაც არის წარმოდგენილი, რომ ამ დიზაინში ჯდებოდეს. ორშაბათიდან უკვე ძალაში შედის ის ვალდებულება, რომ ლიცენზირებული უნდა იყოს ტაქსის მძღოლი. თუმცა მეორე მხრივ ეს არნიშნავს იმას, რომ რეგისტრაცია დასრულდება კვირა დღეს ონლაინ არის შესაძლებელი, ესეც უნდა უთხრათ მაყურებელს, რომ ნებისმიერ შემთხვევაში თუ თქვა ჯერ არ აგიღეთ ლიცენზია, ონლაინ შეგიძლიათ გაიაროთ რეგისტრაცია და მიიღოთ ლიცენზია. რა ხდება ორშაბათს მათ თავს, ვისაც არ აქვს ლიცენზია აღებული, რეგისტრაცია გავრცელებული, ვისაც არ აქვს? შესაბამისად დაიწყება კონტროლი, გადამოწმება, ნებართვის მფლობელები არიან თუ არა, ის ვისაც ტაქსის ვიზუალი აქვს დღეს, როგორც არის დღეს. სავალდებულო მოიხსენებათ ის ვიზუალი ხდება
ხდება 2019 წლიდან, აღნიშნული ვიზუალის შესაბამისად გადამოწმდება და ნებართვა თუ არ ექნება დაჯარიმდება. ვისაც ვიზუალი არ ექნება უბრალოდ იმიტომ რომ დღეს არ უნდა და ხვალ უნდა ტაქსის მომსახურების განხორციელება, შესაბამისად წავა და აიღებს ნებართვას. შეუძლია გამგეობაში მივიდეს, შეუძლია იუსტიციის სახლში მივიდეს, შეუძლია საერთოდ არ მივიდეს და აპლიკაციის მეშვეობით დადგენილი წესით რაც აპლიკაციაში არის შეავსოს და ნებართვა მოიპოვოს. აი ხშირად გზავრების ხრიდან ისევ სოციალური ქსელებიდან გამომდინარე ეს თემა ძალიან აქტუალური იყო ჯერ კიდევ დაანონსების დროიდან, როცა აგვისტოში ამ თემაზე უკვე კონკრეტულად თარიღებით დაიწყო საუბარი. ჩნდება კითხვები, რომ როგორ უნდა შევამოწმო, ნამდვილად არის თუ არა ეს დოკუმენტი ამ შემთხვევაში, რომელიც ვალდებულება აქვს ცხოველებს, რომ გამოვაკრან სალონში, არის თუ არა ნამდვილი, არსებობს თუ არა რისკები ფალსიფიცირების, ან თუ ონლაინ რეგისტრაციას გადიან ამ შემთხვევაში ტაქსები, ისინი როგორ იღებენ ისეთ განსხვავებულ დოკუმენტს, ან ჩვენ მომხმარებელი, რომელიც ტაქსის სარგებლობას გადაწყვეტავს, შეუძლია ნახოს ნებართვის ნომერი და მე ის ხელიხანის მეშვეობით გადაამოწმოს თხოვოს გადამოწმება, რომ მე ნამდვილად ნებართვის მფლობელი მომისახურა თუ არ მომისახურა. ნებართვაში უნდა იყოს იდენტიფიცირება მძღოლის, ფოტოსურათი, მაიდენტიფიცირებელი ინფორმაცია და ეს კარგი არის, ბევრი შემთხვევა ყოფილა, როდესაც დაუკარგია ნივთი და ვერ აგნებს, გვირეკავს, ეხლა მიკროავტობუსის შემთხვევაში მარტივი არის, იმიტომ რომ იდენტიფიცირებული არის ყველა მძღოლი, თვითონ მიკროავტობუსით, ავტობუსის შემთხვევაში და იქ წესი არის დადგენილი, რომელიც მუშაობს, რომ ნივთი უნდა შეინახოს. ამ შემთხვევაშიც ტაქსში თუ დარჩავი იმის ნივთი, ვალდებულებაც აქვს ტაქსის მძღოლს, რომ შესაბამისი ნივთი მიაწოდოს, ან გამგეობაში მიიტანოს, ან მერის რომელიმე მოწმობაში მიიტანოს და შესაბამისად მფლობელის მიაღწიოს. არ განიხილება საკითხი, რომ აი ამოწუროთ ბარემეს ტაქსების თემა იქნებ დრო დაგვჭირს მე შემდეგ სხვა სატრანსპორტო პოლიტიკაზე, სხვა ტიპის პოლიტიკაზე ვისაუბროთ, რომ გადავადეს ეს ერთწლიანი პერიოდი. შეიძლება რომ ახილული იყოს, თქვათ დაინტერესების ან პრეტენზიების შემთხვევაში ამ ბიზნესს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ძალიან ბევრი რამ არის გასაკეთებელი დაქალაქში. ერთად ვითომ დიდი არაფერი ეს ვიზუალი, მაგრამ ქალაქის სახი არის, იქიდან გამომდინარე რა დინამიკაც გვაქვს განვითარების დედაქალაქში. შესაბამისად ვთვლით, რომ უნდა იყოს და ეს ერთი წელი საკმაოდ კარგი პერიოდი არის, რომ მოახერხონ და ვფიქრობთ, რომ მოახერხებენ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ფენა განიხილავს, რომ არ არის პრობლემა და შევძლებთ, ანუ არის დრო ამისთვის, თუმცა შესაძლებელი არის ვიმსჯელოთ, მაგრამ ვიმსჯელოთ ამისთვის რეალური საფუძვლები უნდა იყოს. თუმცა ჩვენ რაც ვთქვით, რომ ეს არ უნდა იყოს ტვირთი, ჩვენი პოლიტიკა არ არის მიმართული იქით, რომ ტაქსის რაოდენობა დედაქალაქში შემცირდეს, ეს არ არის, ეს რო ყოფილიყო მაშინ სულ სხვა რეგულაცია იქნებოდა და ამ რეგულაციის შედეგი იქნებოდა მათი შემცირება და საკმაოდ დიდი გმოყოფილების მოხდება იქნებოდა. თუმცა ჩვენი ორიენტაცია პოლიტიკის არის, რომ კერძო მოხმარება შევზღუდოთ ტრანსპორტის, ანუ ნიშნავს, ვისაც ტაქსი არ ყავს და ავტომობილები იყიდეს, იმიტომ რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ არის საკმარისი. ძალიან ბევრი ადამიანი ტაქსს არ იძახებს, იმიტომ რომ არ მოწონს, იმიტომ მისთვის ის კომფორტი არ იყო და მიიღო კომფორტი თავისი ავტომობილის შეძენით. ბევრმა იმიტომ იყიდა თავისი კერძო ავტომობილი, იმიტომ ავტობუსი არ იყო, ბოგდანის ავტობუსის მგზავრობა, ნუ ვიცით რომ არ არის კარგი, არასასიამოვნო არის. მანის ავტობუსის მგზავრობა ძალიან კარგი არის. ამიტომ ჩვენ ძალიან დიდი და სწრაფი ტემპებით გამოვცვლით მთლიანად საავტობუსო პარკს, გვეყოლება ევროსტანდარტის ევრო 6-ით, რაც ევროპაში არის დღეს ისეთი ხარისხის ავტობუსები, როგორც უკვე ყავს დედაქალაქში მანის, ასევე მეტროს მიმართულებით იქნება ძალიან სწრაფი განვითარება, რომ მეტი მგზავრის გადაყვანა მოახერხოთ. ჩვენ შევძლებთ რა თვის განმავლობაში უკვე და 300,000 მგზავრის მომსახურების ნაცვლად 400,000 მგზავრის მომსახურებით. ჩვენი პოლიტიკა ითვალისწინებს, რომ ვაგონების რაოდენობა დავამატოთ და 500,000-ზე მეტ მგზავრს მომსახუროთ. ასევე ის კვლევა, რაც მიმდინარეობს ბრიტანული კომპანია სისტრა ატარებს, უკვე დადგენილი არის პირველად. აი, მეკითხოთ, რამდენჯერმე შეიცვალა სისტრას კვლევის შედეგების გამოცხადების თარიღები? რამე კონკრეტული ვადაში? არა, ოქტომბრის ბოლოს ჩვენ გვეცოდინება თუ რა რაოდენობის რამდენიმეტრიანი ავტობუსები არის საჭირო დედაქალაქისთვის, იმიტომ რომ კომფორტული იყოს გაჩერებების ბასლაინების. არა, ეს აქ ბასლაინებზე ცოტა სხვა კუთხით ვმუშაობთ ჩვენ, იქ სადაც რეაბილიტაცია ხდება ქუჩების და საშუალება არის ბასლაინები ყველგან გაკეთდება. აი დღეს თქვენი ერთადან მივდივარ რობაქიძის ქუჩაზე, რომელიც ქუჩის რეაბილიტაცია მოხდა და ჩვენ უცხოელი ექსპერტებთან ერთად
გეგმავთ თუ აქ ბასლაინები როგორ გავატაროთ. იდეა არის ის, რომ ახალი ავტობუსი ვიყიდოთ, გზაში არ გაფუჭდეს. იდეა არის ის, რომ A პუნქტიდან B პუნქტამდე და ბასლაინების გამოყენებით სწრაფად გადაადგილდეს, ვიდრე კერძო ავტომობილი თუ ახერხებ და იდეა ის, რომ ადამიანმა რატო იყიდა ავტომობილი, ეს გავაკროთ და ეს აღმოვფხრათ და შევთავაზობთ ადამიანებს საზოგადოებრივი ტრანსპორტი. ჩვენ არ მოვერიდებით იმ პროცესებს, როდესაც შეიძლება ჩვენ აღმოჩნდეთ სასოფში, მაგრამ დავინახოთ ავტობუსმა სწრაფად გაგვიარა. რეალურად ეს მექანიზმები არის შექმნილი, ამისთვის მუშაობთ ჩვენ, რომ რეალურად საზოგადოებრივი ტრანსპორტის შეთავაზებით, საზოგადოებრივი ტრანსპორტზე გადაждდომით დედაქალაქში განმუხტოთ და საცობებისგან გავანთავისუფლოთ ქალაქი. ასევე ზონირება, საათობრივი პარკირების ზონირების შემოღებაც ამას ემსახურება და კავშირში არის. ძალიან ბევრი შემაფერხებელი გარემოებები არის, არასწორი პარკირების გამო. რამდენიმე თემას ერთდროულად აანონსებ და რამდენიმე თემას დაკავშირებით სიახლე შემოგთავაზეს. მინდა რომ იმ გეგმარებას დაუბრუნდე, რომელიც სატრანსპორტო პოლიტიკას უკავშირდება. მაია ბითაძე ყვავდა ჯერ კიდევ გასული სეზონის ბოლოს, რომელმაც დაგვიანოსა, რომ ამ დოკუმენტის მიხედვით, რომელიც კვლევას გულისხმობდა, შესაძლებელი იქნებოდა და პრინციპში ამას ემსახურებოდა, რომ ავტობუსების, მეტროს და სხვა მუნიციპალური ტრანსპორტის ჯაჭვი ყოფილიყო ერთიანი და ამ კვლევის შედეგებს ველოდებით. აი ეს მაინტერესებს, დღეს მონაცემების რამე ნაწილი თუ გვაქვს და როდის გვეცოდინება ზუსტად რა ცვლილებები უნდა მოხდეს მარშრუტების დაგეგმარებასთან დაკავშირებით. ჩვენ გვაქვს უზარმაზარი ინფორმაცია უკვე ამ დროისთვის. სისტრა კომპანია ძალიან დინამიურად მუშაობს. მომავალი წლის ივნისისთვის საბოლოო პაკეტი უნდა გადმოგვეცეს, უკვე სადაც გაწერილი იქნება დეტალურად. ივნისში იქნება, ანუ ბოლო. მომავალი წლის. თუმცა ოქტომბრის ბოლოსთვის ეტაპებად ვღებულობთ ჩვენ. უკვე წარმოდგენილი აქვს კორიდორები, დერეფნები, მაგალითად, სად შეიძლება ავტობუსის გრძელი ხაზების გათვალისწინება, სად შეიძლება 18 მეტრიანი ავტობუსები ვამოძრავოთ. მაგალითად, დიდი დიღომიდან მეტრო არ არის დაკავშირებული, ძალიან სწრაფად ვითარდება. შესაბამისად, საზოგადოებრივი ტრანსპორტის პრობლემები არის. ჩვენ შევძელით და ბოლო 8 თვის განმავლობაში 12-მდე ხაზი აღვადგინეთ, ძველი გაუქმებული ხაზები, რომლებიც 2010 წელს 35-მდე ხაზი გაუქმდა ავტობუსის და ძალიან ბევრი უბანი მომსახურებელი დაგვრჩა და ნაწილი მიკროავტობუსებზე გადაეწყო. დიდიდან აღვადგინეთ ჩვენ 54 მარშრუტი, ძველი 13 ნომერი იყო, რომელიც უნივერსიტეტთან კავშირდებოდა. საერთოდ ახალი მარშრუტი რო იხსნება, იტვირთება რამდენიმე თვის მერე, თუმცა ეს მარშრუტი მეორე დღესვე დაიტვირთა. ანუ უბნებია, რომლებიც საერთოდ მნიშვნელოვნად საჭიროებს ავტობუსების დამატებას. ზემოფონი ჭალიდან მაგალითად ავტობუსები რა რაოდენობას ემსახურება არ არის საკმარისი, ავტობუსების დამატებაა საჭირო და 8 მეტრიანი, 10 მეტრიანი ჩანაცვლება არის საჭირო. ანუ პირველი ეტაპი ჩვენ ოქტომბრის ბოლოსთვის გვეცოდინება ავტობუსების რაოდენობა სრული, თუმცა ჩვენ მიახლოებითი რაოდენობა ინფორმაცია რო ქონდა 90 ავტობუსი უკვე ვიყიდეთ და გზაშია ესე ვთქვა და 6 თვეა დარჩენილი რო 10 მეტრიანი მანის ხარისხის ავტობუსები რაც დედაქალაქშია უკვე მივიღოთ. ეხლა ცხადდება 220 ერთეულზე 8 მეტრიანზე, იმიტომ რომ პატარა გაბარიტის ავტობუსები გვჭირდება და ისეთი უბნები, რომლებიც შემოერთებული სოფლებია და ცენტრში შემოდის, ძირითადად 8 მეტრიანები ემსახურებიან და ესეთი ავტობუსები იქნება ბოგდანისგან განსხვავებით ევრო 6, ახალი გამოშვებული, ადაპტირებული შიშიმ პირებზე, კონდიციონერებზე ხვეწნარ დაგვჭირდება მიკროავტობუსებში, ვის მაგალითზე რომ ჩაგვირთე კონდიციონერი, ჩვენ ამ ხარეს და ამ შედეგს მივიღებთ. და ხაზები გადანაწილდება ისე, როგორც სისტრამ გამოიკითხა, ესე მოსახლეობა გამოკითხა, მათი დილის გადაადგილება, თუ ქვეითად როგორ გადაადგილებიან, თავისი პირადი ავტომობილით, მიკროავტობუსით თუ ავტობუსით და აქ რა პრობლემები არის. ამის შესაბამისად მოხდება ხაზების და მარშრუტების გადალაგება, ისე რომ მეტროსთან იყოს მიწტომადობა და ნაკლები გადაждდომით. ბოლოსთვის შეგვეძლება ვთქვათ, რომ ეს სქემა დაალაგებული და დასრულებული იქნება. სქემა დაალაგებული იქნება და გვეცოდინება უკვე მომავალი წლის ივნისის. პარკის შევსებაზე საუბარია, რომ 2019 წლის ბოლომდე მთლიანად გამოიცვალოს პარკი, ბოგდანის ავტობუსი დასახი არ იყოს დედაქალაქში, ეს უკვე საკმაოდ დიდი შედეგი იქნება. მალის ავტობუსების შემთხვევაში ჩვენ 12 ხაზზე გავუშვით ავტობუსები და რა ავტობუსებიც მუშაობდა იმათთან შედარებით 25%-ით მგზავრთნაკადის მატება მივიღეთ. ეს ხალხი საიდან წამოვიდა? ბევრი ვიცი რომ, იმიტომ რომ იქ ვერ გადაადგილებოდა კონკრეტულ უბანზე და პარკირების პრობლემა ქონდა ავტობუსი გადაწყვიტა და ძალიან თვითონ ხარჯით შეუმცირდება ადამიანს თავისი ავტომობილით გლდანიდან ვაკეში რომ მოხდეს. ხო, საწავის ფასებს ვავიღებთ, რომელიც თუ შეღავათები სტუდენტია, ხო შეღავათები არის. დედაქალაქის მთავრობა 60 მილიონს ხარჯავს მარტო ამ შეღავათებში. ეს შეღავათები ისე გავრცელდება ამ უმაღლესი კლასის ევროპულ ტიპის ავტობუსში, როგორც აქამდე ვრცელდებოდა. ბატონო მამკა და ბოლოს მაინც მინდა კითხო, თუ მე დღეს ტაქსების თემას ვუბრუნდები, 100 ლარიანი ლიცენზია ავიღე, შიდაწვის ტრავაზე მომუშავე მანქანა მყავს და შემდეგ შევიძინე ჰიბრიდი. უნდა ავიღო კიდე 50 ლარი ლიცენზია თუ არა?
ვინაიდან ახალი მანქანა იქნება და ჰიბრიდი იქნება, ნახევარი ფასის გადახდა მოგიწევთ. თუმცა თქვენ ავტომობილზე რო სხვა დააჯინოთ, იმას აღარ მოუწევს ნებართვის აღება. ლიცენზიას იღებს არა ძღოლი, არამედ მანქანა. ძღოლის და მანქანაც იღებს და ერთმანეთთან დაკავშირებული არის. თუმცა გიჩვენებთ ელექტროვიყიდოთ, იმიტომ რომ უფასო არის და 29 წლამდე არის ფასის გადასახდელი არ იქნება და პლუს როგორც ტაქსის სადგომი იქნება უფასო, ასევე პარკირების სადგომი მას ბევრი პლუსი აქვს ხადი ელექტრომანქანას, მაგრამ თუ ჰიბრიდი იმყავს 50 ლარი გადავეხა და შემდეგ შიდაწვის ძრავაზე გადავედი, 100 ლარიანი უნდა ავიღო დამატებით. ანუ არ უნდა გამოცვალო მანქანა, ესე გამოდის წლის განმავლობაში. თუმცა ნუ ისეთი ფასი არის, რომ თუ გამოცვალეთ ახალი მანქანა, იმასაც ალბათ მარტივად გადავიხდით. თუმცა ნებართვა რომელიც თქვენ გაქვთ და სხვა მძღოლი გინდა დააჯინოთ, ხო ამ შემთხვევაში შეგიძლიათ ნებართვა გადაცეთ და დამატებით ახლა გადასახდელი. ხო, იმიტომ რომ ან თქვათ ვიღაცამ რომ არ დააჯარიმდეს 1 ოქტომბრამდე თქვათ იყიდა ლიცენზია აიღო 100 ლარიანში დაწვის ძრავით და შემდეგ ამ წელს განმავლობაში შეიძინა თეთრი ჰიბრიდის ტიპის მანქანა, მაშინ კიდე დამატებით მოუწევს 50 ლარის გადახდა, ესე საქმე ამაში. ნუ და გათვალოს ბიუჯეტი. სწორად. ან შიდაწვის ძრავიანი უნდა იყიდოს და დარჩება ის ლიცენზია, ხო? არა, მე გულისხმობს მანქანის გამოცვლა თუ იწევს ლიცენზიის ცვლილებას. იწევს, იმიტომ რომ აიდენტიფიცირებელი სხვა მანქანით ნებისმიერ შემთხვევაში გავხდეთ მომსახურებას და ამიტომ შეიძლება ბევრს ორჯერ მოუწევს ლიცენზიის აღება, ამას გულისხმობ. ამიტომ წინასწარ უნდა დაიგეგმოს. მადლობა სტუმრობისათვის. აუცილებლად ამ თემასთან დაკავშირებით სიახლეებს ველოდებით თქვენგან და იმედია კომუნიკაცია ისევ აქტიურად გაგრძელდება. მამუკა მულაძეს ტრანსპორტის საქალაქო სამსახურის უფროს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში და სანამ სარეკლამო პაუზაზე გავალთ, კიდევ ერთი თემა, რომელიც ასევე ძალიან ბევრს აინტერესებს. რა ხდება სესხლის მომსახურებაზე, სესხლის გარდაცვალების შემთხვევაში, რა ვალდებულებები ეკისრებათ მემკვიდრეებს და რა უნდა ქნა მხარეებმა წინასწარ გათვალისწინებული შეთანხმების მიხედვით, ამას თათია ჩაფეჩაძე არ კვდება და დეტალებს სწორედ ახლა ის მოგყვება. პირის გარდაცვალების შემდეგ საფინანსო ინსტიტუტებს უფლება აქვთ ცესხის გასტუმრება ასეთის არსებობის შემთხვევაში მათ მემკვიდრეებს მოსთხოვონ. როგორც იურისტები განმარტავენ, მემკვიდრეობა ქონების გარდა, ვალების მემკვიდრეობასაც ითვალისწინებს, მისი თავიდან არიდების მცდელობა კი ხშირ შემთხვევაში დავის სასამართლოში გადატანით სრულდება. საიას იურისტი განმარტავს, რომ პირველჯერზე ოჯახის წევრის მიერ ბანკის ნებისმიერ ფილიალში გარდაცვალების ცნობის წარდგენა უნდა მოხდეს, რის შემდეგაც ცესხის ექსპერტები მსესხებელთან დადებული ხელშეკრულების დეტალებს განიხილავენ და სიცოცხლის დაზღვევის პირობები დაზუსტდება. სესხთან ერთად დადებულია სიცოცხლის დაზღვევის ხელშეკრულება, ასე დროს ხელშეკრულებაში მიეთითება ის პირობები, რისი დადგომისას, ანუ როგორი გარდაცვალების შემთხვევაშიც და რა ფარგლებშიც ანაზღაურდება სესხის თანხა, ეს იქნება ნაწილობრივ თუ ეს იქნება სრულად. ეს არის ხელშეკრულებაში გაწერილი ვალდებულებები. ასეთ დროს მემკვიდრესაც ან სხვა პირს ეკისრება ვალდებულება, რომ ხელშეკრულებით განსაზღვრულ ვადაში წარუდგინოს ცნობა იმის შესახებ, თუ მსესხებელი რით გარდაიცვალა. რისკების მაქსიმალურად თავიდან არიდების მიზნით ბანკი მსესხებელთან სიცოცხლისა და უბედური შემთხვევის დაზღვევის კონტრაქტს დებს. თუმცა ასეთ შემთხვევაშიც გაწერილია გარდაცვალების მიზეზ და ის გამონაკლისები, რომლის დადგომის შემთხვევაშიც მზღვეველი თანხას არ ანაზღაურებს. ერთ-ერთი ასეთი თვითმკვლელობაა. გარდაცვალების სხვა მიზეზების დასამტკიცებლად კი შესაძლოა ექსპერტიზის დასკვნის არსებობა გახდეს საჭირო. სადაზღვევო კომპანიების ასოციაციის ხელმძღვანელი დევი ხეჩინაშვილი აცხადებს, რომ აღნიშნული გამონაკლისები ყველა ქვეყანაში მოქმედი სადაზღვევო კომპანიებისთვის ერთნაირია. არსებობს ამ ხელშეკრულებაში კლასიკური გამონაკლისები, რომლებიც ეხება სიცოცხლის დაზღვევას და უბედური შემთხვევის დაზღვევას, როგორც მაგალითად თვითმკვლელობა, როგორც არის ნარკოტიული ან სიმთვრალით გამოწვეული და ასე შემდეგ, ანუ შეიძლება მოხდეს ისეთი გარემოება, როდესაც ეჭქვეშ დადგეს მიზეზი სიკვდილის, მაშინ რასაკვირველია ექსპერტიზაა საჭირო, ან ექსპერტიზაა საჭირო იმისა, ხომ არ მოხდა, თქვათ, გარდაცვალება მსესხებელის რაღაცა ისეთი გარემოებების გამო, რომელსაც შეიძლება უარი ათქმინოს სადაზვოს გადახდაზე. სესხებელსა და ბანკ შორის დადებული ხელშეკრულებების პირობებზე საუბრისას იურისტები ასევე განმარტავენ, რომ მთავარი პრობლემა მსესხებლის მხრიდან დეტალების არცოდნაა. საიას იურისტი ლაშა ბექიშვილი ასევე აცხადებს, რომ ხშირია შემთხვევებიც, როდესაც მემკვიდრე სამკვიდრო ქონებას სესხის თავიდან არიდების მიზნით არიღებს. ხდებით ხოლმე შემთხვევას, როდესაც
მემკვიდრე არ იღებს ხოლმე სამკვიდრო ქონებას იმ საფუძვლით, რომ შემდგომში აღარ მოხდეს ხოლმე კრედიტის თანხის დაფარვა. თუმცა კრედიტორს ასე დროს აქვს ბერკეტი, რომ სასამართლოს მიმართოს არჩელით და მაგალითად თუ იპოთეკით არის უზრუნველყოფილი, უძრავი ქონებით არის უზრუნველყოფილი სესხი, მოითხოვოს, რომ მემკვიდრეების სახელზე აღირიცხოს ეს ქონება საჯარო რეესტრში და მოხდეს მისი რეალიზაცია. აღსანიშნავია ისიც, რომ თუ სესხის ღირებულება ქონების ღირებულებას ცდება, მემკვიდრეს სესხის სრულად დაფარვის ვალდებულება არ აქვს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. საქართველოს ეროვნული ბანკის ბრძანება, რომელიც ზალაში 1 ნოემბერს შევა სასხების გაცემისას დამატებით შეზღუდვებს აწესებს, ფინანსურ სექტორში მომუშავე კომპანიების გარდა პირდაპირ შემხებლობაში მოდის მოსახლეობის ყოველდღიურობასთან. ცვლილება რეალურად არა მხოლოდ ბანკებსა და მიკროსაფინანსოების ფუნქციონირების წესრიგის შეზღუდვების გავლენით სრულად შეიცვლება ქცევა, რომელთაც მოსახლეობის უმეტესობა მომავალს გეგმავს გადაწყვეტილებებს იღებს ან სრულად ელემენტარულ შენაძენს აკეთებს, ისეთის როგორც მობილური ტელეფონია. ანუკა ჯოხაძე მოიგითხა ტექნიკის მაღაზიების პერსპექტივები და მათი მფლობელების თუ მმართველების შეფასება ამ ცვლილებაზე. განვადებას დაელოდეთ გარეთ კარებში ნუ დადგებით. ასეთ წარწერას სავაჭრო ცენტრ ყიდობაში მდებარე ერთ-ერთი ტექნიკის მაღაზიის კარებზე შევხვდით. ეროვნული ბანკის ახალმა რეგულაციებმა, რომლებიც გარკვეულწილად სამომხმარებლო სესხებსაც ეხება, გავლენა შესაძლოა განვადებებზეც იქონიოს. ამ თემასთან დაკავშირებით მსხვილი და წვრილი ელექტროტექნიკის მაღაზიებს ვესტუმრეთ, რომელთა პოზიციები ნაწილობრივ გაიყო კიდეც. ერთ-ერთი ელექტროტექნიკის მაღაზიის წარმომადგენლების თქმით, რომელიც სავაჭრო ცენტრ ყიდობაში მდებარეობს, განვადებების რაოდენობა მაისის რეგულაციების შემდგომ ისედაც შემცირებული. მათი განცხადებით, ახალი შეზღუდვები კი, რომლებიც ნოემბრიდან ამოქმედდება, დიცვლილებას არ გამოიწვევს, რადგან შემოსავლები რეალურად ახალ რეგულაციებში უბრალოდ საფეხურების მიხედვითაა დანაწილებული, ხელფას კი ყურადღება მანამდეც ექცეოდა. როგორც გითხარით, მოკლედ 5 მაისის შემდეგ განვადებებს რაც შეეხება ეს რეგულაციები მასურად ამოქმედდა ჩვენთან და თავისთავად აისახა ეს ჩვენს მუშაობაზე, თავისთავად შემცირდა გაყიდვები. ეხლა ახალ ეროვნულ რეგულაციებს რაც შეეხება თქვენ ანუ რაც დამისვით კითხვა იქიდან გამომდინარე, სესხებზე ეს ისედაც ყოველთვის ესე იყო. უბრალოდ ესე ხაზგასმით ნათქვამი არ იყო. ყოველთვის იყო რაღაცა ზღვარი, ხელფასის ოდენობა რაღაც ნუ პირობითად იყოფოდა 3-ზე, ერთი 13-დან ანგარიშდებოდა თქვენი ყოველგვარი
ბანკში გასავალი, იგივე კომუნალური, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ნუ უბრალოდ არ იყო ესე კლასობრივად დაყოფილი და ხაზგასმით ნათქვამი, რომ თქვა ამდენ ხელფასზე გავცემთ ამდენს და ამდენი უნდა იყოს. ჩვენ ტექნიკის მსხვილ მაღაზიებსაც ვეწვიეთ კერძოდ ტექნობუმს, რომლის დამფუძნებელი ანზორ ქოქოლაძე ამბობს, რომ წინასწარ რთულია ამ რეგულაციების გავლენაზე საუბარი, თუმცა რა თქმა უნდა, ეს განმეორებების რაოდენობაზე როგორც გრძელვადიან, ისე მოკლევადიან პერიოდში გავლენას მოახდენს. თუ ადრე 1000 ლარიან ხელფასზე შეიძლება გამოეყენებინა 500 ლარი და მეტი განმეორებისთვის, ამ შემთხვევაში 200 ლარი შეუძლია. ანუ შესაბამისად პროცენტულად შემცირდება მომხმარებელთა არეალი. ეს ერთი, მეორე, როცა ბინებთან დაკავშირებული რაცაა, იპოთეკასთან დაკავშირებული რეგულაცია ეს შეამცირებს სამშენებლო ბიზნესს, შეამცირებს ბინების გაყიდვებს. შესაბამისად შეამცირებს ეს ტექნიკაზე მოთხოვნასაც გავლენას მოახდენს, მაგრამ რა მოცულობით მოახდენს, ამას ცოტა დრო დაჭირდება და ფიქრობ, რომ დაახლოებით 1 წელი დაჭირდება სრულად რომ შევაფასოთ ეს. ყოველთვიურად გავლენა იქნება, საგრძნობი იქნება ეს, არ იქნება ეს უმტკივნეულო, ეს საკმაოდ მტკივნეული იქნება, მაგრამ შეფასრული შეფასება შეგვეძლება 1 წელიწადში. მე კი მაყურებელს შევახსენებ ეროვნული ბანკის ახალი რეგულაციები, რომლებიც ცესხებზე გარკვეულ შეზღუდვებს აწესებს 1 ნოემბრიდან ამოქმედება. საქართველოს ეროვნული ბანკის რეგულაციები პირდაპირ აისახება სამშენებლო სექტორზე. ჩვენ გადავწყვიტეთ დღეს სწორედ ამ ორ მიმართულებით მოგვესმინა კვალიფიციური რესპონდენტების მოსაზრებები. ნიკოლოზ ფერიაშვილი, ოკეის მმართველი პარტნიორი და თორნიკე აბულაძე, მენეჯმენტ ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი არიან საქმიანი დილის სტუმრები. დილომშვიდობის მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის. აი ეს ანუკა სიუჟეტი რო გავაგზავნოთ ტექნიკის მიმართულებით, ბატონიკოს თქვენ რა მოლოდინები გაქვთ, როდის პოებს ასახვას რეგულაციები, რომელიც ახალი იქნება ნოემბრიდან, თორე მაისში ამოქმედებულმა რეგულაციებმა გაკვეთილად უკვე ალბათ წესით უნდა ქონდეს დათვლილი რა შემცირება გამოიწვია გაყიდვების კუთხით. ხო, ანუ მაისში რაც ამოქმედა რეგულაციები, იდეაში ან მაისში რაც დაანონსდა რეგულაციები, იმის გაგრძელება ეს ყველაფერი, ანუ ახალი არაფერი არ ხდება, მაგრამ მაისში ამოქმედებულმა რეგულაციებმა უკვე პოვა საცოლო მოვაჭრეებს და დაახლოებით 20%-ამდე 15-20%-ამდე შემცირება განვადების მიმართულებით. მაგრამ ეხლა ეს ყველაფერი ნაწილობრივ დააკომპენსირა იმან, რომ მიკროსაფინანსოებმა ჩაანაცვლეს ბანკები რაღაც მომენტში განვადების ბაზარზე. ანუ დიდ ქსელებში მაგალითად საშუალო ცოტა მსხვილი მიკროსაფინანსოები მოქმედებენ, რამაც ჩამსვლება გააკეთა. ხო, კი, თუმცა ეს 1 იანვრიდან უკვე მიკროსაფინანსოებსაც აეგზალებათ და აი ამის შემდეგ უკვე უფრო დიდი პრობლემა დადგება საცალო მოვაჭრეებისთვის. ასევე პრობლემა დადგა საფინანსო ინსტიტუტებისთვისაც, უკვე ვიცით, რომ ბევრი გავიდა ბაზრიდან და ბევრი გასვლას აპირებს, რაც იდეაში გამსხვილებას აკეთებს ამ ბაზრის და ალტერნატივებს ამცირებს და აქედან თქვენ გადაწყვეტეთ, რამდენად კარგია და რამდენად ცუდი ალტერნატივების ნაკლებობა ბაზარზე. კარგი და ცუდი არა, რამდენად არის თანხმობაში იმ განცხადებებთან, როცა ბანკების მიმართ იყო, მათ შორის პრეტენზიები, თუნდაც იგივე ეროვნული ბანკის ან მმართველი გუნდის პასუხისმგებელი დაკრედიტების კუთხით, ხო? ხო, ანუ ფაქტი არის, რომ უფრო მეტი კონცენტრირება ხდება ჯამში მაინც მათ შესაძლებლობებში, მათ უჩნდებათ მხოლოდ იმის რესურსი, რომ ასეთი რეგულაციების შემთხვევაში შეინარჩუნონ კლიენტურა და ყავდეთ ამ შემთხვევაში ხო, ანუ ეგ კი, ესეც სწორი აღნიშნა არის, რომ ანუ გამსხვილების შემთხვევაში, თუმცა მანდაც პრობლემა, იმიტომ თვითონ ეს ბაზარი შემცირდა ძალიან. ანუ ჩვენ ვიცით, რომ შემოსავლების დადასტურების გარეშე დაახლოებით 700,000 ადამიანი ცხოვრობს საქართველოში, ცოტა მეზოჯერ უფრო მეტი ციფრი სახელდება. ეს 700,000 ადამიანი ჯერჯერობით ამოვარდა, ანუ 1 იანვრიდან საერთოდ ამოვარდება საკრედიტო ბაზრიდან. ანუ სესხების მიღება ძალიან გაუჭირდება, თუ არ დაადასტურეს და ეს დადასტურების პროცესი იმდენად ბიუროკრატიულია, რომ არც ბანკს არ უხდის, რომ ამ პროცესში შევიდეს. შესაბამისად, აი 700,000 ადამიანი კრედიტის მიღება დარჩა. გარდა ამისა, ანუ ამის ნელ-ნელა ისევ შემოყვანა იგეგმება ბაზარზე ამ 700,000 ადამიანების რეგისტრაცია უნდა გააკეთებინონ შემოსავლების, ხო? ანუ ეს ცალკე თემაა, რამდენად ეფექტური იქნება ეს ყველაფერი და რამდენად შედეგს გამოიღებს ეს ცალკე საკითხია, მაგრამ გარდა ამისა დგება კიდე სხვა პრობლემა, ეს 9 მილიონი ადამიანი, რომელიც მუშაობს დადასტურებული შემოსავლები აქვს, ხო? აი ეს კოეფიციენტის PTA-ის განსაზღვრის, ანუ შემოსავლის და სესხის გადასახადის ფარდობით, აი რამდენად 20-დან 25%-იან ბარიერს დაიჭერენ და ესეთი ადამიანები ბევრია, ვინც 20-25%-ის დაბლა არის, აი ეს არ ვიცით, ანუ ეს ციფრი არ ვიცით, არც ეროვნულმა ბანკმა, ანუ არც არ ეს კოეფიციენტი შეიძლება შეიცვალოს, მაგრამ თავარი ეს კოეფიციენტები ყველაზე მეტად ასახავს ალბათ უფრო სამშენებლო სექტორზე პოვებს, ხო? ადამიანები, რომლებსაც იპოთეკა
იპოთეკურ სესხის გაკეთება უნდათ რეალურად შეიძლება ვიღაც ქონდა 2000 ლარიანი ან 3000 ლარიანი შემოსავალი, მაგრამ მაინც იღებდა იპოთეკის ტვირთს. საომალოდ ამას ვერ მოახერხებს. სავარაუდოდ. მე მგონი აქ სხვა პრობლემა არის. ერთი მას ვიტყვი აი ეს მაისის რეგულაციები რაც მოხდა საბოლოო ჯამში იმას არ უმოქმედა. საბოლოო ჯამში არ იმოქმედა. იპოთეკურ ბაზარზე რატო ცნაური არ არის, იმიტომ რომ სამშენებლო სექტორში ესე ვთქვათ რა მე ხა არ შევეხები იმ იპოთეკურ სესხებს რომელიც არის უკვე ესე ვთქვათ ამ აშენებულ ბინებზე, ანუ სამშენებლო მიმართულებით წავალ შენებარე ბინების იპოთეკაზე. როგორ იყო თითო დაახლოებით 25% იყიდებოდა ხომ იპოთეკით, არა უფრო მეტი, ნუ ყოველთვის ჩვენს მიერ 25, ანუ ჩვენ რა სტატისტიკაც ყო ეს ასე უჩვენებს. და იქ ესე ვთქვათ იმ 25%-ში შეიძლება სიტყვაზე 10% იმოქონდა, რამაც საერთო ბაზარს 2.5%-ით იმას კანონ დიდი ცვლილებები არ ქონია. მეორე ის რეგულაციები რომელზეც ეხლა არის საუბარი, ხო ისეთი არის. იმიტომი რეგულაციები შემოდის, რომ ხო დაწყნებულებად რომ დეგი რეგულაციები დაუბრუნდით, იმიტომ რომ დავიდეთ ამ რეგულაცია. მოგეთ ერთი პრობლემა არის, ბევრად უფრო მნიშვნელოვანი ვიდრე კოეფიციენტი და ეს არის შემდეგი რამ. ამ ახალ გამარტებაში წერია ასეთი რაღაცა, რომ თუ სესხებლის გადახდის უნარიანობის ანალიზი არ არის ჩატარებული. სესხის გამცემი ორგანიზაციის მიერ, მაშინ უძრავი ქონების უზრუნველყოფით, ანუ უძრავი ქონებით უზრუნველყოფით, სესხის გაცემა შესაძლებელია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ სესხებელს საკუთრებაში გააჩნია ერთზე მეტი საცხოვრებელი უძრავი ქონება. მოკლედ ეს ატოა პრობლემა რა. ეხლა მე მესმის და პრინციპში რაღაცა მომენტში ვეთანხმები იმას, რომ როცა ადამიანს აქვს ერთი ბინა, ანუ ის არ უნდა დატოვოს და ჩვენ ვცდილობთ რომ ესე ვთქვათ არ გავაღარიბოთ მოსახლეობა. მაგრამ ოდესმე რომელიღაცა ბინა ხო არის პირველი და აქ მე მგონია რომ ძალიან დიდი პრობლემა გვაქვს დეფინიციის ერთი ბინა და პირველი ბინა. ანუ შეხედეთ რომ მე როცა წარმოგიდგენთ ახლა ორი სცენარი. პირველი რომ მე ვარ 20 წლის 25 წლის ახალგაზრდა რომელმაც დაიწყო მუშაობა, მიიღო კარგი შემოსავალი, დააგროვა 30% პირველი შენატანი და ვაპირებ რომ მე ვიყიდო ჩემთვის ბინა. პირველი ბინა. აქამდე ვქირაობდი ბინას და უნდა ვიყიდო პირველი ბინა. და შეხედე ხარ როგორ რაღაცაა რომ ანუ სესხს ვიღებ იმიტომ რომ ჩემი პირველი ბინა ვიყიდო, მაგრამ როგორც კი მე ჩემ პირველ ბინას ვიყიდი, ის აღმოჩნდება რომ ჩემი ერთადერთი ბინაა. იმიტომ რომ დღეს მე არ მაქვს ბინა. ხო? და ცოტა ნონსენსია. ვერ ვიყიდი. ვერ იყიდით. ხო, ანუ აქ საუბარი მე გეთახმებით რომ როცა ბანკს ქონდა ხოლმე ეგეთი ხელის გადაწევის პრინციპი, რომ თუ ქონდა 5 ბინა და გინდოდა თუნდაც მარტო 20000, 5-ვე ბინას გადაგებინებდა. ამის დასაბლოკად არის ეს ყველაფერი, ეს გავიგე. მაგრამ თუ ადამიანს უნდა რომ პირველი ბინა იყიდოს ამ სესხითვე, ნუ მაგრამ თუ გადახდის უნარიანობის ანალიზია ჩატარებული, მაგ შემთხვევაში ხომ მიიღებს? არა, მე უკვე არა, მაინც ვერ მიიღებს. იმიტომ რომ საუბარი არის იმაზე, რომ მოკლედ თუ კლიენტი გაიჭედა, მას არ უნდა წაართვა ის ბინა, რომელშიც ცხოვრობს. ოღონდ რაღაცა რომ მანამდე თუ არც ქონი ეგეთი ბინა, მაგ შემთხვევაში არასწორია, იმიტომ რომ ეს საერთოდ ჩამოხლის ამ იმერს. ჯამში ეს წაართვა რისკებს ვერ დაუკაცავდა ერთ თემას დავამატებდი და მეორე არის ძალიან მნიშვნელოვანი პუნქტი. ანუ რომ სესხებელს სესხის გაცემამდე ეს ბინა უნდა ქონდეს 3 თვის განმავლობაში უკვე საკუთრებაში. ანუ ცოტა უცნაური რაღაცა არის. ყიდულობ იმიტომ რომ იქ ვიცხოვრო და უკვე 3 თვე როგორ უნდა მქონდეს. ანუ საუბარი რაზეა იცით? მოკლედ ამათ მაგ გააკეთეს, მე მგონი აქცენტი ერთ რაღაცაზე, მაგრამ ან მე ვერ ვკითხულობ რაღაცას არასწორად. გითხათ ამ დრაფტის წაკითხვასთან დაკავშირებით ბევრი კითხვა არსებობს, ვის როგორ ესმის და ჯერჯერობით ის დოკუმენტი, რომთან დაკავშირებითაც არის შემდეგ განხილვა იქნება, ან გვეცოდინება, რომ აი ამას ამ ფორმით მიიღებენ და დღეს მხოლოდ ვადებზე საუბრობთ, არ გვაქვს, ვადებიც მნიშვნელოვანი არის, გაგრძელდება ეროვნულ ბანკში ამ თემაზე საუბარი, თუმცა დაჩქარებულ რეჟიმში გრძელდება, ხო თან? ორ კვირაში უნდა ორ კვირაში უნდა ნახოთ შეიცვლება თუ არა რამე და ძალიან დიდი სიამოვნებით ეროვნული ბანკის წარმომადგენლებს უმასპინძლებდით და მათგან მოვისმენთ მათ შორის იმ კითხვებზე, რომელიც თქვენ დასვით და იმ კითხვებზე, რომელიც ჩვენ გვაქვს ამ რეგულაციებთან დაკავშირებით, ყოველ შემთხვევაში
BMG-ის ნებისმიერ გადაცემა ღიაა და ველოდებით რომ რაიმე ფორმით იქნება განმარტებები მოვისმინოთ კიდევ უფრო დეტალურად. მადლობა სტუმრობისათვის. აუცილებლად კიდევ ერთხელ გვექნება შესაძლებლობა რომ ამაზე ვისაუბროთ, მას შემდეგ რაც იმედია დრაფტის რაღაც ბოლო ვერსია გვეცოდინება. შეხვედრები ეროვნულ ბანკში გაგრძელდება. საქმიანი დილას დღეს ამით ვასრულებთ შეზღუდული დროისგან გამომდინარე. ნიკოლოზ ფერიაშვილს, ოკეის მმართველ პარტნიორს და თორნიკე აბულაძეს მენეჯმენტთა ასოციაციის აღმასრულებელ დირექტორს მას ვისაუბრეთ საქმიანი დილის სტუდიაში. თემაზე გაგრძელდება საუბარი დღევანდელ ჩვენს ეთერებში კიდევ აუცილებლად. წინ გელოდებათ ახლა ტელეპირველის დღის ამბები, შემდეგ უკვე ქალების ნარატივი ელენე კვანჯელოვსთან ერთად და ანალიტიკის ეთერი. მეურვებათ ამდგენ მშვიდობებით და ბედნიერი შაბათ-კვირას გისურვებთ. დაფაროს.